გამარჯობათ, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს ლექციებს ციკლიდან COVID-19-ით გამოწვეული პნევმონია და მისი მკურნალობა. დღევანდელი ლექცია არის ნომერი 3 და ის მოყვა ფილტვის ზოგადი ფიზიოლოგიის და COVID-19-ით გამოწვეული ფილტვის დაავადების პათოფიზიოლოგიის ლექციებს. Այսօր როგორც ჩვენ განვიხილეთ წინა ლექციებში COVID-ით გამოწვეული პნევმონიები ძირითადად ამ ეტაპზე უკვე იყოფა ორ ფენოტიპად, რომელიც არის L და H ტიპის ფენოტიპის სახით წარმოდგენილი. L ტიპი განსხვავდება H ტიპისგან იმით, რომ ამ შემთხვევაში წინა მხაზე გამოსული არის პათოფიზიოლოგიაში ვაზოდილატაცია და გაცილებით ნაკლები ანთებითი კომპონენტი. რაც შეეხება H ტიპს, აქ გამოხატული არის ანთებითი კომპონენტი და ეს ხელი დაგვეხმარება ამ შორის დავინახოთ კაფეო განსხვავება. ამ განსხვავებას მნიშვნელობა აქვს COVID-19-ით მიერ გამოწვეული პნევმონიისა და ასევე მისი გართულების, კერძოდ მოძელთა რესპირატორული დისტრესის სინდრომის მკურნალობისას. L ტიპისა და H ტიპის შორის განსხვავება, როგორც აქ ხედავთ, არის ელასტიურობაში. L ტიპი იქიდან გამომდინარე, რომ ანთებული არ არის, შესაბამისად ფილტვის გაშლადობა თითქმის ნორმის ფარგლებში ან ახლოა ნორმასთან, ფილტვის წონა ნორმის ფარგლებში არის, ან ოდნავ მომატებული არის. ანუ საქმე გვაქვს ნორმალური წონის და ნაკლები დაზიანების ფილტვთან. შესაბამისად, აქ ჰიპოქსიის მექანიზმი ძირითადად არის ვენტილაცია პერფუზიის შეუსაბამობა და მკურნალობაც განსხვავებულია სხვა ტიპის მძიმე პნევმონიებისა და მოძელთა რესპირატორული დისტრესის სინდრომისაგან. კერძოდ პიპის მაღალ ციფრებს ჩვენ აქ არ ვიყენებთ. რაც შეეხება H ტიპს, ის უფრო ახლოს არის კლასიკური რესპირატორული დისტრესის სინდრომთან, როგორც აღვნიშნეთ, გამოწვეული არის მწვავე ანთებითი ფილტვის დაზიანებით. ფილტვი შეშუპებულია, შესაბამისად მისი წონაა მომატებული, მისი გაშლადობა შემცირებულია და ჰიპოქსიის ძირითადი მიზეზი აქ არის შუნტირება, იმის გამო რომ ფილტვის ქსოვილი დაზიანებულია და ვენტილაციაში არ იღებს მონაწილეობას. ის უბრალოდ გამტარი ხდება სისხლისა მარჯვენა პარკუჭიდან მარცხენა წინაგულამდე. ამ სურათზე ნათლად ჩანს განსხვავება ამ ორი ტიპის პნევმონიას შორის. A სურათში მოცემული არის L ტიპის პნევმონია, B-ში კი H ტიპის პნევმონია. რაც შეეხება L ტიპს, როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, აქ შავი ფერით ძირითადად გამოხატულია ჰაერით მდიდარი ფილტვის უბანი, ხოლო თეთრი ფერით არის დაზიანებული უბანი. ანუ როგორც ხედავთ, L ტიპში ფილტვის დაზიანების უბანი მცირე არის, ხოლო H ტიპში საკმაოდ გამოხატული ინფილტრაციასა და კონსოლიდაციასაა ადგილი. მარჯვენა მხარეს გრაფაში ჩანს სუსტად ლურჯი და წითელი ფერით აღნიშნული ჰაუს-ფილდის ერთეულები, რომლის საშუალებითაც კომპიუტერული ტომოგრაფია გვეუბნება რა არის ფილტვის სიმკვრივე. და შესაბამისად აქაც ვხედავთ, რომ L ტიპის შემთხვევაში ლურჯი ფერის, ანუ ჰაერით მდიდარი ფილტვის უბნების რაოდენობა გაცილებით მეტი არის, ვიდრე H ტიპის შემთხვევაში, სადაც ადგილი აქვს ფილტვის ქსოვილის გამკვრივებას. რა არის პნევმონიის კლინიკური ნიშნები? COVID-ის შემთხვევაში არის რამდენიმე სპეციფიური ნიშანი, რომელიც შეიძლება დაგვაეჭვოს, რომ საქმე გვაქვს COVID-19-ის ვირუსთან. სხვა მხრივ ის ჩვეულებრივი პნევმონიისგან არ განსხვავდება, როგორც ხედავთ პირველ პარაგრაფში ახასიათებს ხელება, ხველება, ქოშინი, რომელიც სიმპტომების ძირითადად 90% წარმოადგენს. სპეციფიური ამ ჩამონათვალში არის გებონებისა და ყნოსვის დაკარგვა, რომელიც საკმაოდ სპეციფიური ნიშანია და ამჟამად უკვე შეტანილი არის COVID-ის პათოგნომური სინდრომის როგორც ერთ-ერთი დამახასიათებელი ნაწილი. კამნის გამონაყარიც ასევე აღნიშნულ იქნა კვლევების და დაკვირვების შედეგად, დაახლოებით 20%-ში არის გამოხატული და შეიძლება იცვლებოდეს მარტივი უტრიკარიული გამონაყრიდან ლიბედო რეტიკული არისამდე. COVID-19-ის შემთხვევაში ფილტვების, ანთების და განსაკუთრებით პნევმონიის და სხვა გართულებების დროს განსახილველია ის კომორბიდული დაავადებები, რომელიც პაციენტს შეიძლება თან ახლდეს. აქ საკმაოდ დიდი
ჩამონათვალია, თუმცა აღსანიშნავია, რომ უმეტესი მათგანი არის ქრონიკული დაავადება, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილია, დაწყებული ჰიპერტენზიით, დიაბეტით, სიმსუქნით, ღვიძლის უკმარისობით, თიხლის უკმარისობით, ავტოიმუნური დაავადებებით და იმუნოსუპრესიით. პნევმონიის კლასიფიკაცია ასევე აღნიშნული არის მოცემულ შემთხვევაში, გამოყოფენ სუბპნევმონიას, რომელსაც არ სჭირდება ჟანგბადი თერაპია და პაციენტი თავს კომფორტულად გრძნობს. საშუალო პნევმონია, რომელიც განსხვავდება სუბუქი პნევმონიისგან იმით, რომ პაციენტს აქვს რესპირატორული სიმპტომატიკა, სიცხე და რაც მთავარია, პაციენტი საჭიროებს ჟანგბადს, რათა აწიროს ჟანგბადის სატურაცია 93%-ის ზემოთ. რაც შეეხება მძიმე პნევმონიას, აქ ჩამოთვლელებიდან მას ახასიათებს მინიმუმ 1 ან მეტი და საკმაოდ გამოხატული სპექტრი არის სიმპტომების თუ ლაბორატორიული მონაცემების, როგორც აქ ვხედავთ. კრიტიკული პაციენტი შეიძლება კოვიდის შემთხვევაში გაიყოს რამდენიმე ჯგუფად, თავად ვუჰანის ინფექციის დროს ჩინელმა კოლეგებმა კრიტიკული პაციენტების 3 სტადია გამოყვეს. პირველი სტადია, როცა PF შეფარდება 150-დან 100-მდე არის და ფილტვის გაშლადობა 30-ზე მეტი არის და მხოლოდ ფილტვის დაზიანება, სხვა ორგანოთა დაზიანებას ადგილი არ აქვს. შუალოდური სტადია, ანუ ეს წარმოადგენს განვითარებას უკვე პნევმონიაში, შეფარდება ჟანგბადის შემცველობისას სისხლში და მიწოდებული ჟანგბადის კონცენტრაციას შორის, ანუ PF შეფარდებას შემთხვევაში აქ ზღვარი არის 60-ს შორის და ფილტვის გაშლადობა 15-დან 30-მდეა. ასევე აქ ადგილი აქვს ფილტვის და სხვა ორგანოების სუბუქი ან საშუალო ხარისხის უკმარისობას. და ბოლოს საკმაოდ გვიანი სტადია, როცა შეფარდება 60-ზე ნაკლებია, ფილტვის გაშლადობა 15-ზე ნაკლები და ადგილი აქვს პაციენტის რამდენიმე ორგანოს უკმარისობას, პაციენტი ჰემოდინამიკურად არასტაბილურია და მისი სასუქი პარამეტრები კრიტიკული. უკვე მოძიებული ინფორმაციით და დაკვირვებებით ჩვენ შეგვიძლია დაახლოებით ვიცოდეთ რა პერიოდში შეიძლება გქონდეს ადგილი პაციენტის გართულებასთან და შესაბამისი პარაგრაფები მიუთითებენ მოცემულ დღეებზე. განსხვავებული დღეებია, მაგრამ დაახლოებით როგორც ხედავთ აქ, სადღაც პირველი კვირის ბოლოს იწყება ძირითადი გართულებები პაციენტისა. იქნება ეს ვენტილატორ ასოცირებული პნევმონია, მოზრდილთა რესპირატორული დისტრესის სინდრომი, სეფსისი. რაც უფრო გვიან ფაზაში მიდივარ დაავადებისა, კერძოდ რაღაც მეორე კვირის ბოლოდან მესამე კვირისკენ, თუ პაციენტი ამ დროს კვლავ იმყოფება ხელოვნური სუნთქვის აპარატზე, მას შეიძლება დაემატოს მეორადი ინფექციები გართულების სახით. COVID-19 პნევმონიის დიაგნოსტიკა. ცხადია, თქვენ უკვე მოგეხსენებათ, რომ წინა ეტაპზე გამოვიდა რენტგენოლოგიური კვლევები, რა თქმა უნდა, თავად რენტგენოგრაფია შეიძლება და არის კიდევაც პირველი დიაგნოსტიკური ტესტი, რომელთაც ამ პაციენტების შეფასება ხდება, თუმცა აღსანიშნავია, რომ რენტგენოგრაფიით ძნელია პათოგნომური სურათის დადგენა. ერთადერთი რაც რენტგენოგრაფიისას, მარტივი რენტგენოგრაფიისას შეიძლება გამოგვადგეს, არის დიფუზური დაჭდილვა ფილტვის ორივე მხარეს, რომელსაც გაფანტული ხასიათი აქვს. თუ ამას განვიხილავთ ეპიდემიოლოგიური სურათის დროს, კერძოდ იმ ადგილებიდან, სადაც აფეთქება არის, ან რამდენიმე შემთხვევა უკვე დადასტურებული პნევმონიის, შეიძლება რენტგენოლოგიური სურათით გამოგვადგეს დიაგნოზის დასასმელი. თუმცა უფრო დახვეწილი და უფრო ზუსტი სურათის დანახვა ცხადია შესაძლებელი არის მაღალი რეზოლუციის კომპიუტერული ტომოგრაფიით. ზუსტად ამ სურათს ხედავთ ჩვენ აქ და ხედავთ დაავადების პროგრესირებას A-დან D სლაიდებამდე. დამახასიათებელი პათოგნომური სურათი COVID-19 პნევმონიისა არის დაბურული მინის სინდრომი, რომელიც ხშირად ხსენიათ უკვე. მას ახასიათებს ზუსტად ესეთი საშუალო დონის არა ჰომოგენური დაჭდილვის სახე ფილტვების ორივე მხარეს, განსაკუთრებით ფილტვის კიდეებსა და ქვედაწილებში. გამოხატული კონსოლიდაცია აქ ამ ეტაპზე არ ჩანს, უფრო არის ნაზი დაზიანება ფილტვის ქსოვილისა.
ეს დაზიანება თავისთავად პროგრესირებს, თუ პაციენტი მძიმდება და საბოლოო ჯამში შეიძლება ჩვეულებრივი კონსულტაციის სახე მიიღოს, რომლის ნახვასაც ჩვენ აჩვევი ვართ კლასიკური პნევმონიის დროს. ფილტვის ულტრასონოგრაფია უკვე ყარადაიჭირა ადგილი COVID-19 პნევმონიის მონიტორინგისას, ის შეიძლება სადიაგნოსტიკო საშუალებად არ გამოდგეს, მაგრამ როცა უკვე ეჭვი მიტანილია, კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე სურათი ჩანს და თქვათ სხვა დამადასტურებელი ტესტები ჩატარებულია, ულტრასონოგრაფია ფაქტიურად წარმოადგენს თანამედროვე სტეტოსკოპს ექიმისათვის. კერძოდ, მის საშუალებით შესაძლებელი არის ფილტვში სითხის შემცველობის მონიტორინგი. იქიდან გამომდინარე, რომ COVID-ს ახასიათებს ფილტვის ძირითადად პერიფერიული და ქვედაწილების დაზიანება, ეს უბნები გაცილებით იოლად მისადგომი არის ულტრაბგერის გამოკვლევისათვის და აქვს დამახასიათებელი სურათი. კერძოდ, ბ-ხაზები, რომელიც აქ აღწერილი არის. ეს ბ-ხაზები წარმოადგენს პლევრის ქვემოთ სითხის დაგროვებას, რომელიც პლევრის პარალელურია და როდესაც ულტრაბგერის გადაწოდით ხდება მათი შეფასება, ადგილი აქვს ეკოგენური ბილიკის წარმოქმნას, რომელიც მოცემულ შემთხვევაში ასურაძე 3 ასეთი ბილიკის სახით არის წარმოდგენილი. რაც უფრო მკვრივია და სქელი არის ეს შეშუპება, მით უფრო სქელდება და მრავლდება ამ ბილიკების რაოდენობა და აი ამ მოცემულ ბ შემთხვევაში ამას დამახასიათებელი სახელიც აქვს, ჩანჩქერის სახელს უწოდებენ. შემდეგ ხდება უკვე კონსოლიდაციების შერწყმა, უკვე ერთიანი მასიური სურათის შექმნა და უკვე სახლ გვაქვს კონსოლიდაციასთან, რომელიც ასე დიდი კომეტისმანაირი სურათის სახით შეიძლება წარმოდგეს. და საბოლოო ჯამში ეს დიდი კონსოლიდაცია ფაქტობრივად ფილტვის გაღვიძლება ხდება ვიზუალურად ულტრაბგერაზე. დიაგნოსტიკაში ცხადია მოგეხსენებათ, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს იმუნოლოგიას, განსაკუთრებით ვირუსის რიბონუკლეინის მჟავის აღმოჩენას, წვრილხახის ნაწყში და ასე ანტისხეულების აღმოჩენასაც დღესდღეობით. მოცემულ გრაფაში აღწერილი არის ქრონოლოგია სხვადასხვა სიმძიმის დაავადების და შესაბამისად მათი უნარი გადადონ დაავადება და ასევე გრაფაზე შეგვიძლია ვნახოთ მათი დაავადების განვითარების ქრონოლოგიაც. სტატისტიკურად ეს ისევ ის ძველი სტატისტიკა, რომელიც უჰანში იყო აღწერილი, ან კრიტიკულ მდგომარეობამდე ჩადის 5% პაციენტებისა და დღეების მიხედვით შეგვიძლია ისინი ქრონოლოგიურად განვალაგოთ. ანუ პირველი კვირის განმავლობაში შეიძლება იყვნენ ასიმპტომურები, წვავის სიმპტომების განვითარება მე-5 დღიდან და შემდეგ რაღაც მე-8 დღიდან შეიძლება ადგილი ჰქონდეს ინტენსიური თერაპიის გაყოფილებაში მოხვედრას და აქედან ორი გამოსავალია, რაღაც მე-3 კვირის ბოლოს დაახლოებით პაციენტი ან გამოჯანმრთელდება, ან ლეტალურად ამთავრებს. სხვა შემთხვევაში ეს სტადიები უფრო დაჩქარებული ან გახანგრძლივებული არის, ან გაწელილი და ასიმპტომური მსუბუქი ან მწვავე სიმპტომატიკიანი პაციენტების შემთხვევაში დაახლოებით რაღაც მე-3 კვირაზე ასევე ჩვენ ხედავთ გამოჯანმრთელების გრაფიკს. იმუნოლოგიური სტატუსი ამ პაციენტებისა ასევე მნიშვნელოვანია და განსახილველი არის მაშინ, როდესაც უყვეთათ პაციენტისათვის დამადასტურებულ იმუნოლოგიურ დიაგნოსტიკურ ტესტებს. როგორც ხედავთ, აქ პირველ კვირაში ტესტის ყველაზე მაღალი მზნობელობა იქიდან გამომდინარე, რომ ვირუსის აქტიური გამრავლება და რეპლიკაცია მიდის. ყველაზე მაღალი არის წვრილხახისა და ბრონქეალვეოლარული ლავაჟის PCR ტესტის დროს. ყველაზე მაღალ ციფრებს ხედავთ ჩვენ აი აქ პირველი 3 დღის ან პირველი კვირის ფარგლებში, როდესაც ვირუსი აქტიურად რეპლიცირებს. რაც შეეხება ანტისხეულებს ჭირდება დრო, რომ დაიწყოს წარმოქმნა და რაღაც პირველი კვირის ბოლოდან მეორე კვირამდე ადგილი აქვს იმუნოგლობულინი M-ისა და G-ის წარმოქმნას, რომელიც პიკირებს დაახლოებით რაღაც მე-3 კვირის ბოლოს. იმუნოგლობულინი M შემდეგ ქვეითება, რაღაც მე-7 კვირისთვის ქრება, ხოლო G რჩება. ამას მნიშვნელობა ექნება პაციენტის როგორც დიაგნოსტიკის, ასევე ეპიდემიოლოგიური სტატუსის შესაფასებლად და ამაზე ჩვენ ქვემოთ ვილაპარაკებთ. ანუ საკვანძო ინფორმაცია ამ სლაიდიდან არის ის, რომ პირველ კვირაში, განსაკუთრებით პირველ დღეებში PCR ტექნოლოგია გაცილებით გრძნობიარეა, ხოლო პირველი კვირის ბოლოს უკვე
იმუნოლოგიური ტესტები ხდება, ასევე სპეციფიური და სენსიტიური საკმაოდ. ამ ტაბულაში ვეცადე შემეჯამებინა ამჟამად არსებული ტესტების გზნობელობა და სპეციფიურობა და ასევე მათი როლი პაციენტის ეპიდემიოლოგიური სურათის შესაფასებლად. ანუ PCR ტესტებზე რაც ვილაპარაკეთ, უკვე აპრობირებული არის, რომ ტესტი უნდა იყოს ცხვირხახიდან აღებული და სენსიტიურობას აგერ ქვემოთ იხილავთ. სენსიტივრო ვარირებს რაღაც 93-დან 100%-ამდე, ანუ საკმაოდ სენსიტიური ტესტია. თუმცა აქაც დათქმა არის, პირველი 3 დღის განმავლობაში რჩება შანსი იმისა, რომ პაციენტის ტესტი იყოს ნეგატიური და ამ შემთხვევაში აჩვენებია ტესტის გამეორება 24 საათის ან 48 საათის შემდეგ, თუ რჩება ეჭვი მაღალი. ალტის სხეულებზე ტესტზე ასევე საუბრეთ ჩვენ, ანუ მინიმუმ 5-7 დღის მერე უნდა იქნეს ეს ტესტი ჩატარებული. საკმაოდ მოსახერხებელი 10-15 წუთი ჭირდება ამ ტესტის ჩატარებას და გვეხმარება არა მარტო მწვავე დაავადების დიაგნოზის დადგენაში, IgM-ის სახით, არამედ ასევე გადატანილი დაავადების შემთხვევის გამოკვლევაში, რაზეც ოდნავ გვიან ვილაპარაკებთ. ცხვირხახის ანტიგენი დაახლოებით ისეთივე სუროგატული ტესტი არის, როგორც PCR, ანუ ამ შემთხვევაში ხდება COVID-19-ის რიბონუკლეარული მჟავის მონახვა და მასზე აქტიური იმუნოსხეულებით დადგენა არსებობს თუ არა ეს ნივთიერება პაციენტის ნაცრში. სამწუხაროდ სენსიტიურობა ამ ტესტის არ არის მაღალი, სულ რაღაც 60%-იანი, თუმცა სპეციფიურობა მაღალი აქვს. კომბინაციაში ანტისხეულების და ანტიგენის ტესტი საკმაოდ მაღლას დის აღმოჩენის შესაძლებლობას, კიდევ ერთხელ პირველი კვირის ბოროს და ასევე შეიძლება გამოყენებული იქნეს დიაგნოსტიკაში, რასაც უკვე ფართოდ ვიყენებთ დღესდღეობით. დამატებითი ორ ტესტი, როგორც იყო კომპიუტერული ტომოგრაფია, ფილტვის ულტრასონოგრაფია უკვე ვილაპარაკეთ ჩვენ. ვუჰანში და ევროპის ქვეყნებში, ისევე როგორც ამერიკაში, ეპიდემიოლოგიური აფეთქების ცენტრის ქვეყნებში, უკაცრავად უბნებში, სენსიტიურობა იყო საკმაოდ მაღალი, გამომდინარე მისი პათოგნომური სურათიდან. ანუ დაბრუნებული მინის სურათი საკმაოდ დიდი ალბათობით მიუთითებდა, რომ საქმე ჰქონდა COVID პნევმონიასთან და შესაბამისად ხდებოდა პაციენტების ტრიაჟი და მათი მოთავსება იზოლირებულ სივრცეებში. ფილტვის ულტრასონოგრაფია, როდესაც იქნა შედარებული კომპიუტერულ ტომოგრაფიასთან, ასევე საკმაოდ კარგად კორელირებდა და 75%-ის ფარგლებში ხდებოდა ამ კორელაციის ჩააყენება. მარჯვნივ მოთავსებულ გრაფაში ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, როგორ გამოვიყენოთ არსებული ტესტების ერთობლიობა იმისთვის, რომ დავადგინოთ პაციენტი დაავადების განვითარების რომელ ნაწილში იმყოფება. თუ კი პაციენტის PCR ტესტი პოზიტიურია, ხოლო იმუნოგლობულინი ნეგატივები, ცხადია ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ფანჯრის პერიოდში, როცა პაციენტი ახლად აქვს დაწყებული ვირუსის რეპლიკაცია. როცა PCR და IgM პოზიტიურია, უკვე ინფექციის ადრეული ფაზა არის, ანუ პირველი 2 კვირა. როცა სამივე პოზიტიურია, ინფექციის უკვე აქტიური ფაზა არის, გამოხატული და პაციენტი უკვე მეორე კვირის ფაზაში არის. თუ PCR პოზიტიური და IgG პოზიტიური, მაშინ პაციენტს აქვს ან გვიანი ფაზა, როდესაც უკვე მოხდა იმუნოგლობულინის გაწმენდა, ან დასაშვებია ისე როგორც ჰეპატიტი B შემთხვევაში შუალედური მდგომარეობა, როცა IgM-ის წარმოქმნა აგვიანებს IgG-ის წარმოქმნას და ის არ ჩანს. თუმცა ეს ალბათ იშვიათობა იქნება. როცა IgM პოზიტიური არის, ეს ინფექციის ადრეული ფაზაა და ამ შემთხვევაში PCR შეიძლება იყოს ფსევდონეგატიური. მხოლოდ IgG დიდი ალბათობით გადატანილ დაავადებაზე მიუთითებს, ხოლო IgM-ის და IgG-ის არსებობა ნიშნავს, რომ პაციენტი უკვე რეკონვალესცენციის ფაზაში არის და უკვე წარმოქმნა იმუნოგლობულინი ვირუსთან საბრძოლველად. აქ PCR შეიძლება იყოს ფსევდონეგატიური ან ჭეშმარიტად ნეგატიური. იქიდან გამომდინარე, რომ ხდება უკვე ვირუსის კლირენსი და ორგანიზმი უკვე უკლავდება ვირუსს. აქვე დავთქვავ, რომ PCR რამდენად შეიძლება იყოს ფსევდონეგატიური, ისევე დაავადების მოხდის შემდეგ შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში დარჩეს ფსევდოპოზიტიური. ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ნაცხში პოულობთ ვირუსის ბიოლოგიურ კვალს, კერძოდ რიბონუკლეინის მჟავას. მაგრამ
ეს არ გადაითარგმნება იმაში, რომ ეს რიბონუკლეინის მჟავა ასოცირებული არის თლიან აწყობილ ვირუსთან, რომელსაც შეუძლია სხვა ადამიანის დაავადება. ბოლო კორეული კვლევით აღმოჩნდა, რომ იმის გამო, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა ზედა საჰაერო გზების ეპითელიური უჯრედების დაახლოებით 2-დან 3 თვემდეა. და იქიდან გამომდინარე, რომ მოცემული რიბონუკლეინის მჟავა ინტეგრაციას ახდენს მოცემული უჯრედების შიგთავში, იმ დროის განმავლობაში ხდება ამ უჯრედების აკერწვა და გარეთ გამოყოფა, PCR ტესტი შეიძლება აღმოჩნდეს დადებითი. და ყოფილი შემთხვევებით ჩვენთანაც კი საქართველოს როცა პაციენტს დაახლოებით 2 თვის განმავლობაში ტესტი ქონდა პოზიტიური. სანამ მოხდა სრულიად მისი ეპითელიური შრის კლირენსი და განახლება. მოცემული ალგორითმის საშუალებას გვაძლევს ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ გავყვეთ სხვადასხვა მდგომარეობას და სხვადასხვა კლინიკურ სურათს, რათა მივიღოთ გადაწყვეტილება პაციენტის შემდეგი მდგომარეობის და შემდეგი კუნალობის ტაქტიკაზე. ანუ აქაც პირველი მნიშვნელოვანი გასათვალისწინებელი ფაქტორი არის რესპირაციული სიმპტომატიკა, ის არის თუ არა პაციენტის სარისკო ადგილიდან, რა არის რისკი იმისა, რომ პაციენტს ჰქონდეს მოცემული ვირუსით ინფიცირების ალბათობა. შემდეგ მესამე ფაქტორი, რომელიც განსახილველია, არის თუ არა რისკ ფაქტორი იმისა, რომ პაციენტს გაურთულდეს მდგომარეობა. პირველ ეტაპზე კეთდება გულგედის რენტგენოგრაფია, მივდივართ რენტგენოგრაფიის შედეგით, ანუ ვადასტურებთ აქ არის ინფილტრაცია თუ არა, თუ ინფილტრაცია არის, აქვს თუ არა მას არა მკვეთრად შემოსაზღვრული გაფანტული მრავლობითი სურათი. თუ კი შემდეგ უკვე მივდივართ დადასტურების ტესტებზე და აქ ვიყენებთ იმ დღეებს, რაც ზემოთ აღვნიშნეთ, ანუ უხეშად აქ 5 დღე აღებული, 5-დან 7 დღემდე შეიძლება დავთქვათ. პირველ კვირაში ჩვენ ვაკეთებთ ნაცხის PCR ტესტს, ხოლო პირველ კვირის შემდეგ იმუნოგლობულინების ტესტს. ცხადია თუ ტესტები დადასტურდა, პაციენტს უდასტურდება დაავადება. თუ კი არა და თქვა ხდება ისე, რომ არა გვაქვს არც ანტისხეული, არც ანტიგენის ტესტი და PCR-იც იგვიანებს, მაღალი ეჭვის შემთხვევაში ყოველთვის შეგვიძლია განვიხილოთ კომპიუტერული ტომოგრაფიის შესაძლებლობა. იქიდან გამომდინარე, როგორც ზემოთ ავხსნით, საკმაოდ პათოგნომური სურათი ახასიათებს მათ, კერძოდ დაბურული მინის სინდრომისა. აქვე ვაღნიშნებ აქვე დავამატებ ერთ ფაქტს, რომ ამ დაბურული მინის სურათი არ არის სპეციფიური, რა თქმა უნდა, COVID-ისათვის და ყველაზე ხშირად თუ კი ის შეხვდება სხვა დაავადებასთან კვეთაში, დაახლოებით ამდაგვარი სურათი რაც შეიძლება მოგწეს, შეიძლება იყოს გულის უკმარისობის საწყისი ფაზა. როცა ხდება ფილტვის სითხით გაჯერება და ამ შემთხვევაში საკმაოდ ძნელი ხდება მისი გარჩევა, არის ეს COVID-ი თუ ეს უბრალოდ გულის უკმარისობის გართულება. ცხადია აქ კლინიკურ გამოკვლევასთან ერთად პაციენტის ისტორიასაც აქვს მნიშვნელობა და აქ დამატებით შეგვიძლია განვიხილოთ სხვა შესაძლებლობები, სხვა დიაგნოსტიკური საშუალებები, რომლის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ აქვს პაციენტს გულის უკმარისობა თუ არა აქვს, იყო აქ სიცხე თუ არ იყო, არის აწეული ანთების მარკერები თუ არა და ამის შედეგად დავადასტუროთ ალბათობა იმისა, რომ იყოს COVID-ი რეალური აქვს თუ უბრალოდ სხვა დაავადება ეძლეოდეს მის იმიტირებას. ეს გრაფა დაახლოებით სამაგიდოდ შეგვიძლია გამოვიყენოთ პაციენტის მოსვლისას, ანუ შევაფასოთ პაციენტი კლინიკურად, ლაბორატორიულად, მიკრობიოლოგიურად და რადიოლოგიურად და მოვახდინოთ ამ მოცემული ინფორმაციის კორელაცია კლინიკურ სურათთან ლაბორატორიული კვლევებისთვის დამახასიათებელ მაჩვენებლებთან. კერძოდ მოცემულ შემთხვევაში, როგორც მოგეხსენებათ, COVID-ისთვის დამახასიათებელი არის ლეიკოპენია და ლიმფოპენია, მომატებული არის ანთების მარკერები და ასევე მომატებულია კოაგულაციური ფაქტორებიდან, მაგალითად დიდაიმერი. რაც შეეხება ინტერლეიკინ 6 და ტიუმორ ნეკროზის ფაქტორს, რაც სიმსონის ნეკროზული ფაქტორია, სამწუხაროდ ეს ჩვენთან არ კეთდება და აქ უბრალოდ ინფორმაციისთვისაა მოტანილი. თუმცა რაც ჩვენთან კეთდება, ეს არის C-რეაქტიული პროტეინი, დიდაიმერი, რომელიც გვიჩვენებს, რომ ადგილი აქვს თრომბოლიზის და ფერიტინი, რომელიც ასევე აქტიური ანთების მარკერი არის. მიკრობიოლოგიას რაც შეეხება PCR-ზე და ანტისხეულებზე უკვე ვილაპარაკეთ და ასევე განვიხილეთ ჩვენ რადიოლოგია, მისი სპეციფიურობა
და სენსიტიურობა დაავადების ადრეულ ფაზაში. ახლა ჩვენ გადავალთ პნევმონიის ვენტილაციური მკურნალობის ტაქტიკაზე. როგორც წინა პათოფიზიოლოგიის ლექციიდან ვისაუბრეთ, COVID-ს ახასიათებს თავისებური ახლად აღწერილი პათოფიზიოლოგიური წრედი, რომელიც აქამდე არ იყო აღწერილი და რომლის საწყისი კომპონენტი ყოველთვის იყო ვაზოპლეგია განხილული. ანუ COVID-ი იწვევდა დაზიანების უბანში სიძრაღების გაფართოებას, რასაც მოყვებოდა ამ გაფართოებულ სიძრაღებში სისხლის ნაკადის სწრაფად გატარებას, შესაბამისად ჟანგბადით გაჯერების დაქვეითებას. ვითარდებოდა ჰიპოქსემია აღიქმებოდა მოგძოტვინით, რომელიც იწვევდა ჩასუტქვის ძალისხმევის გაზრდას. ჩასუტქვის ძალისხმევა იწვევდა ტრანსპულმონარული წნევის მომატებას, ანუ განსხვავებას წნევისა პირის დონიდან პლევრის დონემდე და ეს გამოიხატებოდა ჩასუტქვის ძალისხმევის და იმ ენერგიის ხარჯვაში, რაც ყოველ ჩასუთქვას სჭირდება. გაძლიერებული გაძლიერებული ნეგატიური წნევის გენერაციის გამო, ანუ იმის გამო, რომ პაციენტი გაძლიერებულად ხმარობდა დიაფრაგმას და ჩასუნთქვის კუნთებს და აგენერირებდა საკმაოდ დიდ უარყოფით წნევას, ხდებოდა უკვე არსებული გაფართოებული სიძრაღების კიდევ უფრო გადატვირთვა შემოდინებული სისხლით, რაც დიდ უარყოფით წნევასთან კომბინაციაში იწვევდა ფილტვის შეშუპებას. შესაბამისად, ამ შეშუპებულ ფილტვზე უკვე როცა პაციენტი აძლიერებს სუნთქვას, აღარ ტარდება ეს ნეგატიური წნევა, ის შევკუშულია, შემკრიულია და შეჭმუხნულია, ანუ მის გაშლას უკვე ჭირდება და ძალიან დიდი ენერგია და წნევა, როცა პაციენტი ფიზიკურად ვერ ახერხებს რომ დააგენერიროს და მთელი ეს დიაფრაგმით და სასხლით კუნთებით გამოწვეული უარყოფითი წნევის გენერაცია უკვე მიდის ჯამთელ ფილტვზე. სადაც ხდება ასევე დაუზიანებელი ფილტვის ჰიპერემია, იმის გამო რომ როგორც ზემოთ აღნიშნეთ, გუგარდის ზონაში ხდება სისხლის ძლიერად შემოდინება და იგივე მექანიზმით ნეგატიური წნევის და ძლიერი შემოდინების კომბინაციით ჩვენ საბოლოო ჯამში მივდივართ ჯამთელი ფილტვის შეშუპებით და შესაბამისად ამ შეშუპებულ უბანში სისხლის გატარებით ისე რომ ადგილი უკვე აღარ აქვს ოქსიგენაციის. ანუ ეს წრედი იკრება ამ შემთხვევაში. ეს დამახასიათებელია L ტიპის COVID-19 პნევმონიის პათოფიზიოლოგიისთვის. რაც შეეხება წითლად მოხაზულ წრედში უკვე ადგილი აქვს H ტიპის განვითარებას, როდესაც გაძლიერებული ძალისხმევის შედეგად ხდება ვოლიმოტრავმა, ატელექტროტრავმა უკვე ჯამთელი ფილტვის, ანუ ხდება ფილტვის და ალვეოლების გადაწელვა, მათი ხშირი გაშლა ჩაჩუტვა, რაც იწვევს მათ დაბზარვას და დაზიანებას, ხდება ამ დაზიანების გამო ანთების ჩამოყალიბება. ასევე აღსანიშნავია, რომ მაღალი ნეგატიური წნევის განვითარების შედეგად და ფილტვის სიძრაღებში სისხლის დიდი ნაკადის შემოჭრის გამო ხდება სიძრაღების დაზიანებაც, რასაც flow trauma ქვია. კომბინაციაში ვიღებთ, ანუ დაზიანებულ ალვეოლას, დაზიანებულ კაპილარს, დაზიანებულ ენდოთელიუმს, რაც უკვე ქმნის საფუძველს იმისა, რომ ჩამოყალიბდეს თრომბოზი, გაღრმავდეს ანთება და თუ კი ანთების მასშტაბმა მიაღწია საკმაოდ დიდ ფართობს, ვითარდება ციტოკინური შტორმი და ეს ძალიან სწრაფად იწვევს პაციენტის გაუარესებას. ციტოკინური შტორმზე ადრეს ვთქვი ლექციებში ძალიან კარგი მიმოხილვა და ლექცია აქვს გაკეთებული მამუკა მაჩაიძეს, რომელიც ამ ლექციების კრებულში არის ჩართული და გეპატიჟებით რომ ეს ლექციაც ნახოთ, როდესაც ამ ერთ საათს მოვჩებით ფილტვის პნევმონიის პათოფიზიოლოგიიდან მის მკურნალობამდე. ასევე ამ გრაფაზე თქვენ შეგვიძლიათ ნახოთ პათოფიზიოლოგიურ მომენტებზე მორგებული მკურნალობის ეტაპები და ამაზე გაცილებით უფრო დეტალურად ვილაპარაკებთ ქვემოთ. აქ მოკლედ გავიხსენოთ ის, რაც წინა ლექციაში ვთქვით, ანუ ეტაპები, რომელსაც გადის ფილტვი COVID-19 პნევმონიის დროს. პირველი, მეორე, მესამე ეს არის L ტიპის პნევმონიის განვითარების ეტაპები და ზუსტად იმ მომენტებს შეეხება პათოფიზიოლოგიაში, რაც ზემოთ აღწერეთ, ანუ ვაზოდილატაცია, შუნტი, ჩასუტქვის ძალისხმევის გაძლიერება და გადაჭიმვა ფილტვის,
გაძლიერებული გადაჭიმვის და გაძლიერებული უარყოფითი წნევის გამო განვითარებული ჰიპერემია ფილტვის ქსოვილის, ჰიპერემიის განვითარების შედეგად განვითარებული და ასევე უარყოფითი წნევის კომბინაციით გამოწვეული ფილტვის შეშუპება, ფილტვის შეშუპება და ამავდროულად ვაზოდილატაციის არსებობა და ფილტვის შეშუპება და ჰიპოქსიური ვაზოკონსტრიქციის არსებობა ჯანმრთელი ფილტვის ნაწილში, რომელიც შეგუგდა. ანუ ეს არის პირველიდან მესამე სტადიამდე, ასე ვთქვათ, მესამე საფუხრამდე L ტიპისა, რომელიც თუ კი გადავიდა უკვე პათოფიზიოლოგიის იმ წითელ წრეზე, რა წინა სლაიდში გამიხილეთ, უკვე გადადის აქტიურ ანთებით ფაზაში და L ტიპი უკვე სახესასვლელს და ხდება H ტიპი. ანუ როდესაც წინ გამოსული პათოფიზიოლოგიური მექანიზმი უკვე არის ანთება. და აქაც როგორც წინა პათოფიზიოლოგიის ლექციაში აღვნიშნეთ, გასაყოფი არის H ტიპის ორი ვარიანტი, როდესაც ის მიმდინარეობს ვაზოდილატაციის სახით, ან შეიძლება წავიდეს ვაზოკონსტრიქციის სახით და უკვე დაგროვებული ინფორმაციით ცხადი ხდება, რომ H ტიპი კიდევ შეიძლება იქცეოდეს როგორც L ტიპი ვაზოდილატაციური ფორმი და ამას მნიშვნელობა ექნება მისი მკურნალობისას, რომელსაც განვიხილავთ ქვემოთ. ახლა თავად COVID-ის პნევმონიის მიმდინარეობის ტიპები. სამი ტიპია ამჟამად უკვე გამოყოფილი დაავადების დაკვირვებიდან. არის ჰიპერმწვავე დაავადება, რომელიც პირველი სიმპტომების განვითარებიდან სულ რამდენიმე დღეში, 100 საათშიც კი შეიძლება დამთავრდეს პაციენტის მწვავე სუნთქვის უკმარისობით და ინტუბაციის საჭიროებით. დუნად მიმდინარე, რომელიც ყველაზე ხშირი არის, თავიდან მწვავედ განვითარებული სიმპტომატიკა, რომელიც ნელ-ნელა უკვე ქვეითდება და პაციენტი ამთავრებს კურსს გამოჯანმრთელებით დაახლოებით 2-3 კვირაში. თუმცა არსებობს ორფაზიანი კურსიც, როცა პაციენტი დუნად მიმდინარიდან დაახლოებით რაღაც მე-9 დღეზე იწყებს კვლავ გაუარესებას და ვითარდება ძალიან მწვავედ გამოხატული ანთებითი რეაქცია, რის შედეგადაც პაციენტი შეიძლება მივიდეს ციტოკინურ შტორმამდე და დაასრულოს თავისი კლინიკური კურსი ლეტალურად. ამ ეტაპზე, რომელიც დაახლოებით მე-7 დღეს ხდება, ჩვენ ზოგადად ნაჩვევები ვართ გრიპის ვირუსიდან გამომდინარე იმით, რომ ეს ეტაპი შეიძლება ასოცირებული იყოს ბაქტერიული სუპერინფექციით. თუმცა მრავალმა დაკვირვებამ აჩვენა, რომ COVID-ში ამის ალბათობა არის საკმაოდ დაბალი. და საბედნიეროდ ტესტიც გვაქვს, რომელიც ამაში გამოგვადგება, კერძოდ ეს არის პროკალციტონინი, რომელიც ძირითადად ფაქტურად ამოღებულია პნევმონიების დიაგნოსტირებაში და ეს ძალიან პოპულარული იყო ბოლო 5 წლის განმავლობაში. მაგრამ ამ შემთხვევაში მან კვლავ ასე ვთქვათ მეორე სიცოცხლე ნახა და გვადგება ზუსტად აი ამ ეტაპზე განსასხვავებლად. არის ეს COVID-ის დაავადების გაუარესება და იმუნოლოგიური ფაზის, ანუ თქვა ციტოკინური შტორმის დაწყება, თუ ადგილი აქვს იშვიათ, მაგრამ შესაძლებლობას იმისა, რომ მოცემული ინფექცია გართულდა თანდართული ბაქტერიული ინფექციით. სანამ COVID-ის ვენტილაციაზე და მის მკურნალობის სპეციფიკაზე გადავალთ, აქ მოკლედ არის განხილული ძირითადი წერტილები, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. და ამ სლაიდის განხილვას მოგანდობთ თქვენ, შეგიძლიათ დააპაუზოთ ეს პრეზენტაცია და უფრო დეტალურად გადაეკითხოთ, მანამდე წითლად მონიშნული წინადადებები გამოვყავთ და დავაჯამებ. ლოგიკურად არის აქ ჩამოლაგებული ის 18 წერტილი ძირითადად, რასაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება მოცემული დაავადების მკურნალობისას. კერძოდ, ცხადია მნიშვნელობა ექნება ჩასუნთქულ ჰაერში ჟანგბადის შემცველობას, ჰემოგლობინის კონცენტრაციას, ცენტრალური ნერვული სისტემის აქტიურობას, ეს ერთ-ერთი წამყვანი პათოფიზიოლოგიური საკვანძო წერტილი არის, სასუნთქი კუნთების გულშვედობას, სუნთქვის სიხშირეს, ჩასუნთქულ მოცულობას, ჩასუნთქვის წნევას, ამოსუნთქვის ბოლო წნევას, ანუ პიპს, ფილტვის მოცულობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პაციენტებში, თუ რა ეტაპზე არის მათი ფილტვი, არის ეს სარეზერვო მოცულობაზე, ფუნქციონალური სარეზერვო მოცულობაზე, თუ გადაბერილი არის და არის სასიცოცხლო მოცულობაზე. ფილტვის სითხის შემცველობა, როგორც პათოფიზიოლოგიიდან აღვნიშნეთ, განვითარების შუა ეტაპში ფილტვის შუქდება აქვს, ინტრაპლევრული სითხის ან ჰაერის არსებობა, ინტრააბდომინალური წნევის არსებობა, ეს ორი მნიშვნელოვანი იქნება იმ ვენტილაციური პარამეტრების დასარეგულირებლად, რომელსაც პაციენტს მივუყენებთ. ინტრავასკულარული სისხლის მოცულობა და პერფუზიას მნიშვნელობა აქვს ცხადია, როცა მაღალ ტიპებზე ვილაპარაკებთ, გულის განდევნის ძალას, პულმონარული სიძაღვების ტონუსს, სიძარღვის კედლის ორივე მხარეს ნევათა სხვაობის არსებობას, რომელიც ჩვენ პათოფიზიოლოგიის კურსში გამიხილეთ, უკვე როდესაც ადგილი ქონდა გამოხატული უარყოფითი წნევის ჩამოყალიბებას და ამის გამო სიძახთო განლოდობის გაზრდას და შეშუპებას ფილტვის ქსოვილისა
დიდი მიმოქცევების არტერიების ტონუს, ანუ პოსტდატვას გულისა და მეტაბოლურ აქტიურობას. ანუ საკმაოდ ფართო, ვთქვათ, კლავიატურა გვაქვს ამ შემთხვევაში სამოქმედო ჩვენ და ყველა პაციენტი მოცემულ შემთხვევაში ინდივიდუალურია და ერთი მიმართულებით ყველას დახმარება შეიძლება არ დაჭირდეს. ეს ხელი გავაკეთე იმისთვის, რომ აი ეს პათოფიზიოლოგიური, ფიზიოლოგიური და პათოგნომური სურათი დამეჯამებინა სამოქმედო ტაქტიკასთან, რომელიც მოცემულ პაციენტებში გამოიყენება მკურნალობის დროს. დაჯამებას როგორც ხედავთ, ადგილი აქვს სამი ძირითადი კომპონენტის მიხედვით. პირველი ეს არის ჰიპოქსია, რომელსაც პაციენტს უმითარდება. მეორე ჰიპოთერმია, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტის ჰიპოქსიის კიდევ გაღრმავებაში, იქიდან გამომდინარე, რომ ჰიპერთერმიის დროს მომატებულია ჟანგბადის ხარჯვა. და ნეიროტროპიზმი, რომელიც ხშირად არ არის აღწერილი, მაგრამ ამ ბოლო დროს გროვდება ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. კერძოდ უკვე ნანახია, რომ და აღწერილიც არის, როგორც ზემოთ თქვით, მოცემული დაავადებისთვის დამახასიათებელი ისეთი პათოგნომური ნიშანი, როგორც არის ანოსმია და აგუზია, ანუ ყნოსვის და გემოვნების დაკარგვა. ასევე ვფიქრობენ, რომ ახან ამ ნერვების დაზიანებას აქ ადგილი კოვიდის ვირუსის მიერ შესაძლებელია მათი ცენტრალური, ანუ პროქსიმალური ტრანსპორტირებაც თავის ტვინში და არის ეგეთი ვერსიაც და თეორიაც, რომ მოცემული ვირუსები ახორციელებენ სასუნთქვით და გულსიზრახთა ცენტრების დაზიანებასაც. და ის ბევრი მაგალითი პაციენტების უეცარი სიკვდილისა, როცა თითქოს და მათ კლინიკური მდგომარეობა არ ქონდათ ასეთი მძიმე, ამ თეორიის სასარგებლოდ ლაპარაკობს. კიდევ ერთხელ ეს ჯერ კიდევ აღწერილი ფენომენი არის, ამაზე ბევრი ინფორმაცია არ არის და არც ბევრი რამე გვაქვს, რომ გავაკეთოთ პათოგნომური მკურნალობის არარსებობის გამო. თუ დავუბრუნდებით ამ გრაფის დანარჩენ ნაწილებს, ამაზე უკვე თითო-თითოდ გავავლით სულ ყველაფერს და აუცილებელ შემთხვევაში ყოველთვის შეგიძლიათ დაუბრუნდეთ ამ ცხრილს და იხილოთ რა ეტაპზე ვართ განხილვის. პირველი ნაწილი ახლა რაც დაგჭირდება ჩვენ განსახილოთ, არის ის მომენტი, რასაც ქვია ჰიპოქსემია. ჰიპოქსემია ცხადია ნიშნავს იმას, რომ პაციენტის სიცხში ჟანგბადის შემცველობა და ჰემოგლობინთან შეჭრილი ჟანგბადის რაოდენობა არის შემცირებული. მოცემული შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მარტივი ლაბორატორიული კვლევა და მარტივი განტოლებები, რომელიც საშუალებას მოგზავნեն ჩვენ დიაგნოზის და დასმისას. მივხვდეთ პათოლოგიური უგაცრავ დიფერენციალური დიაგნოზის რა დონეზე ვართ ან რომელ დაავადებასთან გვაქვს საქმე. ისეთი ცნება, როგორც არის AA გრადიენტი, სადაც დიდი ლათინური A მიუთითებს ალვეოლაში ჟანგბადის შემცველობას, ხოლო პატარა ლათინური A არტერიაში ჟანგბადის შემცველობას, მარტივად წარმოადგენს სხვაობას ამ ორ შორის. ნორმაში ეს არის დაახლოებით ესეც ფორმულა ქვედა ნაწილში მოცემული, წლოვანება გაყოფილი 4, დამატებული 4. საშუალოდ არის რაღაც 12-მდე. რაში გვეხმარება ახლა ჩვენ ეს გრადიენტი? ეს გრადიენტი ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ განვასხვაოთ, რასთან გვაქვს საქმე. გამოწვეული ჰიპოქსემია არის შედეგი იმისა, რომ უბრალოდ პაციენტი ზედაპირულად სუნთქავს, ან ჩვენ არ ვაზრდით ჟანგბადს, როგორც ხედავთ მარჯვენა მხარეს, და ამ შემთხვევაში AA გრადიენტი ნორმის ფარგლებშია და PC2 საშუალებით შეგვიძლია ჩვენ უკვე მივხვდეთ, სადღია საქმე გვაქვს ჰიპოვენტილაციასთან, თუ უბრალოდ დაქვეითებული ჟანგბადის ინსპირაციულ ფრაქციასთან. არ მეორე მხარეს, როდესაც გრადიენტი გაზრდილია, აშკარად გვეუბნება ეს ცნება იმაზე, რომ ფილტვში სისხლმა გაიარა ისე, რომ არ მოხდა მისი ჟანგბადით გაჯერება. ანუ მარტივად მოხდა ან შუნტი, ან ვენტილაციური პერფუზიული შეუთავსებლობა. აქ არის საშუალება, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოგვადგეს ამ ორის განსხვავებისათვის, კერძოდ გამოვიყენოთ 100%-იანი ჟანგბადი. თუ 100%-იან ჟანგბადზე პაციენტი პასუხობს, უგაცად არ პასუხობს, ჯერ ასე ვთქვათ, მაშინ გვაქვს ჭეშმარიტი შუნტი მარჯვნიდან მარცხნიდან. აქ უკვე ამ ფილტვის ან ღრმა დაზიანებაზეა ლაპარაკი, ამ ფილტვში არსებული სიზარღვების პირდაპირ კავშირზე, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე წინა ფიზიოლოგიის ნაწილში და როგორც თქვით, ეს შეიძლება გამოხატული იყოს ისეთ დაავადებების დროს, როგორც არის მაგალითად ჰეპატორენალური სინდრომი, როდესაც ღვიძლის გამო ბიოაქტიური ნივთიერებების განეიტრალების შეუძლებლობა და აქ ვფიქრობ, რომ ეს არის ნატრიუმის ოქსიდი, იწვევს ზუსტად აი ამ ანატომიურად არსებული შუნტების გახსნას ფილტვის არტერიოლებსა და ვენებს შორის და შესაბამისად ვიღალიბდება აბსოლუტური შუნტი.
თავის დამახასიათებელი თვისებით, როგორც არის პლატიპნია, ანუ ფეხზე დგომისას პაციენტი გაცილებით დესატურირებს, ვიდრე დაწონისას. ამასაც ვილაპარაკებთ ქვემოთ. და მეორე ვარიანტი, თუ პაციენტი პასუხობს ჟანგბადს, მაშინ საქმე გვაქვს ან დიფუზიის პრობლემასთან, ან ვენტილაციურ პერფუზიულ შეუსაბამობასთან. აქ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალოდ რამდენიმე ლიტრიანი ნაზალური კანულა, რომელიც შეიძლება დაგვეხმაროს ამაზე და გითხრას საქმე აქ დიფუზიის პრობლემას, როდესაც მარტივად ჟანგბადის ინსპირაციული ფრაქციის 30%-მდე აწევისას სიცხში ჟანგბადის წნევა იზრდება 50 ზემოთ, თუ გვაქვს ვენტილაციურ პერფუზიულ შეუსაბამობასთან, რაც შუნტისნაირი სახეობაა ფაქტიურად და 30%-იან ჟანგბადზე, ან 28-ზე, როგორც აქ არის მითითებული, ჟანგბადის წნევა არ იზრდება 50-ზე ზემოთ. ანუ ეს ხუთი ნაბიჯი, ანუ ეს ხუთი დიფერენციალური დიაგნოზი სულ მარტივად შეიძლება გავიაროთ ჩვენ A გრადიენტის და ჟანგბადის ჩასუტყვის საშუალებით. რაც შეეხება ჟანგბადის მიწოდებას, ჩვენ ხელს არსებული არსენალი სამწუხაროდ ისეთი დიდარი არ არის, როგორც დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში. ჩვენ გვაქვს ჟანგბადის კანულა, რომელსაც შეგვიძლია მივცეთ ჟანგბადის ნაკადი 0-დან 6 ლიტრამდე. დასამახსოვრებლად გამოგვადგება ციფრი 4, ანუ ყოველი ლიტრის მომატებისას ჩვენ ჩასუტყული ჰაერში ინსპირაციული ჟანგბადის კონცენტრაციას დაახლოებით 4%-ით ვძვით და აქედან გამომდინარე მაქსიმუმ ჩვენ შეიძლება ავიდეთ 54%-მდე. ვენტურის ნიღები არა გვაქვს ჩვენ, უბრალოდ გვაქვს სასუნთქი ნიღაბი, რომელსაც პირდაპირ ვაერთებთ ჟანგბადის წყაროსთან და ის წითელი, ყვითელი და ლურჯი კონუსები, რომელსაც ხედავთ ვენტურის ნიღაბის გრაფის გაყოლებაზე, არის უბრალოდ მარეგულირებელი სარქველი, რომელიც ზუსტად გრაფაში მითითებულ კონცენტრაციაზე აყენებს ჟანგბადის მიწოდებას. რაც შეეხება რეზერვუარიან ნიღაბს, ის ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად 15 ლიტრ წუთამდე ავიყვანოთ ჟანგბადის მიწოდებით და ამით უზრუნველყოთ ჩასუნთქულ ჰაერში ჟანგბადის კონცენტრაცია 60-დან 80%-მდე. აღსანიშნავად თეორიულად ჩვენ შეგვიძლია ჟანგბადი 100%-მდე მივიყვანოთ. კერძოდ, თუ აი ამ რეზერვუარიან ნიღაბის მეორე მხარეს არსებულ ღიობს, სადაც წესით სარქველი უნდა იყოს, სარქველს გავუკეთებთ, ფაქტურად პაციენტი მოახდენს ამოსუნთქული ჰაერის გატარება სარქველში და უკან ვეღარ ჩაესუნთქავს მას. ანუ იმ სივრცეში, რომელთაც ნიღაბი იქმნება და ცხვი ხახის ღრუში, იქნება მხოლოდ 100%-იანი ჟანგბადი. ამას არ ვიყენებთ ჩვენ იმის შიშით, რომ თუ ჟანგბადის მიწოდება გაწყდა ჟანგბადის წყაროდან, თეორიულად შეიძლება პაციენტი ჰიპოქსიურ მდგომარეობაში ჩავაგდოთ, რადგანაც მას სხვა ჟანგბადის მიწოდების წყარო არ იქნება გარდა ამისა. მარჯვენა მხარეს არის ნაჩვენები მაღალი ნაკადის ნაზალური კანულა, რომელიც ფართოდ გამოიყენება დასავლეთში. ჩვეულებრივი ნაზალური კანულისგან ის იმით განსხვავდება, რომ იქ მაქსიმალური ლიტრაჟი გვაქვს 6 ლიტრად, აქ ჩვენ შეიძლება ავიდეთ 70 ლიტრამდეც კი. პლუს ამასთან იმხელა მაღალი ნაკადით ხდება ამ ჟანგბადის მიწოდება, რომ ის ფაქტიურად ქმნის დადებით წნევას, დაახლოებით სიპაპის მაგვას და ეს რაღაც 10 ლიტრზე 1 სანტიმეტრის წნევით შეიძლება აიწიოს და დაახლოებით 10-მდე პიპის შექმნა მოცემულ პაციენტებში. რასაც დიდი მნიშვნელობა აქვს კოვიდის პათოფიზიოლოგიიდან გამომდინარე, ქვემოთ ვილაპარაკებთ ჩვენ იმაზე, რომ სასურველი არის ამ პაციენტების ინტუბაცია გადავდოთ, თუ კი ამის საშუალებას გვაძლევს პაციენტის მდგომარეობა და ეს მეთოდოლოგიაში ამაში გამოგვადგება. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ჩვენ არა გვაქვს მარტივ მიზეზის გამო ამ პაციენტების ჟანგბადის მოხმარება ასტრონომიულ მოცულობას აღწევს და ფაქტიურად ძალიან გაჭირდება ესეთი ჟანგბადის წყაროს დაყენება ყველა ჰოსპიტალში, რომ ჩვენ ეს მეთოდოლოგია გამოვიყენოთ. გარდა ამისა, მეორე პრობლემა ამ მაღალი ნაკადი ჟანგბადის მიწოდების შემთხვევაში არის ის, რომ ეს ნაკადი არა მარტო ჟანგბადს აწოდებს ცხვირის ღრუს, ასევე ეს დიდი ნაკადი იწვევს ცხვირის ღრუს ლორწოვანის ასე ვთქვათ აეროზოლირებას და შესაბამისად პაციენტი უკვე საკმაოდ მაღალი რისკი ხდება მომსახურე სამედიცინო პერსონალისათვის. ისეთი მეთოდი, როგორც არის არაინვაზიური ვენტილირება, ცხადია გამოიყენება მოცემულ შემთხვევაში, დიდი მნიშვნელობა აქვს და დეტალებზე ქვემოთ ვილაპარაკებთ. აქ უბრალოდ ტექნიკურ ხარეს აღწევთ, ჩვენს ვენტილატორებს რაც გაგვაჩნია ქსელში, აქვს უნარი ამის ჩატარების. იქნება ეს ვენტილაციური ნიღაბის საშუალებით, რომელიც ცხვირის და პირის ღრუს აფარებს, ან იდეალურ შემთხვევაში ამ ჩაფხუტით, რომელიც არ გაგვაჩნია, მაგრამ საკმაოდ ხელმისაწვდომი აღმოჩნდა ევროპული ქვეყნებისათვის მოცემული პანდემიის დროს ეს მექანიზმი
საშუალებას იძლეოდა არა მარტო პაციენტის ძალიან კომფორტული ვენტილაციისათვის, ანუ ეს მასკა, რომელიც ზემოთ ხედავთ, თქვენ უფრო პაციენტს უქმნის კლაუსტროფობიულ შეგრძნებას, აქ პაციენტი თავისუფლად ამოძრავებს თავს. ასევე მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტორიც, რომ დახურული სიციარეს ეს ჩაფხუტი და მასზე ანტივირუსული ფილტრის მიყენების შემდეგ პაციენტის ამოსუნთქული ჰაერი უკვე აწარმოადგენს საფრთხეს სამედიცინო პერსონალისათვის. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ როგორც ვთქვით, გვაქვს საშუალება გამოვიყენოთ ეს მეთოდოლოგია, არაინვაზიური ვენტილაცია უკვე ვენტილატორის საშუალებით და ეს გვაძლევს საშუალებას მოვახდინოთ როგორც ჩასუნთქული ჰაერის წნევის, ნაკადის და ასევე მოცულობის კონტროლისა და ასევე ვენტილატორის საშუალებას იძლევა პაციენტს მივცეთ ასევე საარეზერვო სუნთქვის სიხშირე. იმ შემთხვევაში თუ ის არ შეაჩერებს სუნთქვას, აპარატმა შეიძლება ისუნთქოს მის მაგივრად. და თუ გერმეტულობა დაცული არის, მაშინ ისეთივე ვენტილაცია მოახდინოს დაახლოებით რაც ინტუბაციის დროს ხდება. აქვს თუ არა არაინვაზიურ ვენტილაციას რაიმე მნიშვნელობა პაციენტის პროგნოზისათვის ზოგადად. თუ განვიხილავთ პათოფიზიოლოგიას კიდევ ერთხელ და გავიხსენებთ, რომ საწყისი ეტაპი L-ტიპის პნევმონიის დროს არის გაძლიერებული ჩასუნთქვის ძულის ხმევა და ამ ძალისხმევით გამოწვეული საკმაოდ დიდი ნეგატიური ციფრები პლევრალური წნევისა, რომელიც ფილტვის გადაჭიმვას, შეშუპებას, დაზიანებას და ჰიპერემიას იწვევს. დადებითი წნევით არაინვაზიური ვენტილაცია საკმაოდ უნიკალურ როლს დაიჭერს აქ. კერძოდ, მაგალითიც არის აქ მოთითებული შემთხვევები, როდესაც პაციენტზე არის მიყენებული 10 პიპი, პიპი 10 და ჩასუნთქვის მხარდაჭერა 10 სანტიმეტრიანი წყლის სვეტით, პიპი 5 და 15 სანტიმეტრიანი წყლის სვეტით ჩასუნთქვის მხარდაჭერა. როგორც მარცხენა მხარეს აქ ორდინატაზე ჩვენ ვხედავთ გავლენას. პირველ გრაფაში მითითებულია ჩასუნთქვის სიჩქარე და დიდად როგორც ხედავთ ის არ იცვლება. PS ნიშნავს ეზოფაგიალურ წნევას და მოცემულ შემთხვევაში ის გვადგება ჩვენ პლევრალური წნევის დასადგენად. PAW მიუთითებს ჩასუნთქვისას პირის დონეზე ჩასუნთქული ჰაერის წნევას და PDI დიაფრაგმით გამოწვეულ წნევის ცვლილებას. თუ გავითვალისწინებთ, რომ სუნთქვის მუშაობა არის წნევა გამრავლებული მოცულობაზე, ანუ პაციენტის მიერ განვითარებულ უარყოფით წნევას, რა მოცულობის ჰაერის ჩატანა მოყვება ფილტვში. მაშინ ცხადი იქნება, რომ რაც უფრო ღრმად სუნთქავს პაციენტი, რაც უფრო მეტ ჰაერს ჩაისუნთქავს, ლოგიკურად გაცილებით მეტი მუშაობა ჭირდება. თუ ჩვენ ამ პნევის ფაქტორს, წნევის ფაქტორს გარედან დადებითი წნევით ჩავანაცვლოთ, მაშინ ცხადია პაციენტის მიერ განვითარებულ უარყოფითი წნევა გაცილებით დაბალი იქნება და მუშაობას დაიკლებს. და ზუსტად ამას ხედავთ აქ გრაფის ლურჯ მხარეს, რამდენად მცირდება ეზოფაგიალური წნევა, ან ტრანსპულმონალური წნევა, იქიდან გამომდინარე, რომ პაციენტი აღარ სუნთქავს ღრმად და მისი ჰაერის ნაკადის უზრუნველყოფა ხდება ხელოვნურად, ანუ არაინვაზიური ვენტილაციით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტის შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ მოგრძო ტვინი ზე გაღიზიანებულია და განსაკუთრებით COVID-ის შემთხვევაში ის გაძლიერებული იმპულსი ისვრის პაციენტის სასუნთქი კუნთებისაკენ და ზოგადად ამ პაციენტებს მიდრეკილება აქვთ საკმაოდ ღრმა და დიდი სასუნთქვის ტევადობის განვითარებისაკენ, რაც საბოლოო ჯამში გარდა იმისა, რომ იწვევს მათი სასუნთქი კუნთების დაზიანებას და სასუნთქი ამ ჩასუნთქვის ძალისხმევით გამოწვეული ფილტვის დაზიანებას, ასევე იწვევს იმას, რომ ადგილი აქვს ზოგადად პაციენტის დაღლას და საბოლოო ჯამში მან შეიძლება ადრე დაამთავროს ინტუბაცია. მეტიც აღწერილ წრეებს შეიძლება განვითარების დრო ჰქონდეს საკმაოდ ხანმოკლე, ანუ აღწერილი შემთხვევები იყო და ხშირად აღწერილადია, როცა პაციენტის გამოფილებაში მოსვლისას გამოიყოფა საკმაოდ კომფორტულად, ცხადი ჰიპოქსიურია, როცა მისი ჟანგბადის შემცველობა დაბალ სამოცებში შეიძლება იყოს. და სულ რაღაც რამდენიმე საათის განმავლობაში პაციენტმა შეიძლება დაამთავროს ინტუბაციით, იმიტომ რომ ან ძალიან უგმავდება ჰიპოქსია, ან კიდევ იღლება და უბრალოდ ფიზიკურად სუნთქვის უნარი აღარ გააჩნია. კიდევ ერთი ფუნქცია დადებითი წნევით ვენტილაციისა არის ის, რომ ის აქვეითებს შუნტის ფრაქციას. ანუ სისხლის ის რაოდენობა, რომელიც გადმოიტყორცნება მარჯვენა პარგუჭიდან და გადადის მარცხენა წინაგულში, ისე რომ არ ხდება მისი ჟანგბადით გამდიდრება, მცირდება. ამის მექანიზმი, რომელიც მოცემულ სტატიაში არის აღწერილი, ძირითადად არის დასაბუთებული იმით, რომ ადგილი აქვს გულის გადმოტყორცნის შემცირებას. ანუ თუ გადმოტყორცნა შემცირდა, ნაკლები მოცულობა გაივლის ან შუნტიან უკაცრავად ან ვაზოდილატირებულ ფილტვის ზონაში, ან გამკრუებულ ფილტვის ზონაში.
შესაბამისად ნაკლები სისხლის არევა მოხდება უკვე ჟანგბადით გაჯერებულ სისტემს და გიპოქსიაც ნაკლებად განვითარდება. ერთი მხრივ ეს შეიძლება გამოსადეგი იყოს კორონალობისას, იმისთვის რომ ჩვენ ავწიოთ ჟანგბადის შემცველობა სისხლში, მაგრამ მეორე მხრივ არ დავივიწყოთ, რომ ჩვენ აქ ხელოვნურად ვიწერთ მაღალი ციფრებით პიპის, ანუ ჩასუნთქვის ბოლოს მიყენებული წნევით, იმას რომ მარჯვენა პარკუჭის გადმოტყოცნას ჩვენ ვაქვეითებთ და ამან შეიძლება მიიყვანოს პაციენტის მარჯვენა პარკუჭი უკმარისობამდე, რაზეც ჩვენ ვილაპარაკებთ. ცხადი ამას დაემატება ასევე შემდეგ წნევის უვარდნა და ამ დეტალებს უფრო ღრმად გამიხილავთ ჩვენ მეოთხე ლექციაში, რომელიც ზუსტად კოვიდის პნევმონიისა და ვასკულარული და ჰემოდინამიკური მონიტორინგის საკითხებს ეხება. პრონაცია ამ პაციენტებში საკმაოდ მნიშვნელოვანი მანევრი არის და როგორც ჩვენ ფიზიოლოგიის და პათოფიზიოლოგიის ლექციებში განვიხილეთ, პიპთან ერთად წარმოადგენს ზუსტად აი იმ ორ ღონისძიებას, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ორი რაღაცისათვის. ერთი, რომ მოვახდინოთ ფილტვის გაშლა და მეორე, მოვახდინოთ სისხლის მიმოქცევის შეცვლა ფილტვში, ანუ მოვახდინოთ მისი მოტრიალება. პრონაციის საშუალებით საინტერესო მომენტი ისაა, რომ ორ რაღაცას ვახცევთ ჩვენ, როცა პაციენტი ტრიალდება და წოლიანი მდგომარეობიდან ზურგზე გადმოდის გულკვეთის წოლიანი მდგომარეობაში, მისი ფილტვის ტრიალდება და ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ პათოფიზიოლოგიაში, ხდება ფიზიოლოგიურად ფილტვის შეჭმუხნული უბნების, რომელიც მოთავსებულია ხერხემლის გაყოლებაზე და ქვედაწილებში, გრავიტაციით გაშლა. ანუ როგორც ღრუბელი რო დავკიდოთ და სველი ღრუბელი, დავინახავთ, რომ მისი სიმძიმა ჩამოკაჩავს მას და ზუსტად ესე რომ წარმოვიდგინოთ ფილტვის ეს უბნები, რომელიც ზემოთ თქვი, ისევ გაიშლებიან ისინი. ანუ ისინი უფრო ხელმისაწვდომი ხდებიან ვენტილაციისთვის. ამავდროულად ხდება სისხლის გადმოტანა გრავიტაციით დაქვემდებარებული უბნისკენ. ანუ კვლავ ზემოთყოფი ფილტვის უბნებისაკენ, რომელიც პრონაციის დროს ეს ხერხემლის გარშემო და ქვედა უბნები ფილტვისა აღმოჩნდება ზედა მდგომარეობაში და აქედან სისხლი გრავიტაციულად წამოვა ქვედა უბნებისაკენ, რომლებიც კოვიდის დაავადების პათოფიზიოლოგიიდან გამომდინარე ნაკლებად დაზიანებულია. ანუ ამ მანევრის საშუალებით, მხოლოდ აი ამ მანევრის პრონაციული მანევრის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ პაციენტის როგორც პერფუზია ჯამთელი უბნებისა, ასევე მოვახდინოთ მისი ფილტვის გაშლა და მეტი ფილტვის ქსოვილის ხელმისაწვდომობა ვენტილაციისათვის. ეს ნამდვილად ესე არის და ამ მანევრმა მაღალი წნევით და მაღალი ნაკადით დაზიანებული კანულის გამოყენებასთან ერთად ხშირ შემთხვევაში პაციენტები გადაარჩინა ინტუბაციას. მანევრი თავად რთული არ არის, უბრალოდ პაციენტი იღებს შებრუნებული ტრენდელბურგის მდგომარეობას, ანუ მისი თავი რამდენადმე აწეულია ვიდრე ქვედა კიდურები და პაციენტი ახდენს დაახლოებით 9 საათიდან 2 საათამდე ამ პოზიციაში ყოფნას. იქნება ეს ბუნკერზე, მარჯვენა დეკუბიტუს, მარცხენა დეკუბიტუს მდგომარეობაში ან ნახევრად წამომჯდარ მდგომარეობაში. ჩვენებები აგერ მითითებულია, ანუ თუ პაციენტი საჭიროებს ჟანგბადის მიწოდება 6 ლიტრამდე, მაგრამ ის სატურაცია არ უმჯობესდება, პაციენტი ცხადია უნდა იყოს საღი გონების მდგომარეობაში და საშუალება ქონდეს მის საჰაერუგზების კონტროლის. უღარყოფით უჩვენებას მოცემულ შემთხვევაში წარმოადგენს ყველა ის პათოლოგია, რომელიც ვენტილაციის შეზღუდვას გამოიწვევს მუცელზე წოლის დროს. იქნება ეს სიმსუნქე, ორსულობა, არასტაბილური ხერხემალი, თუ ექნება პაციენტს ისეთი დაავადებები, როგორც არის ქრონიკული ობსტრუქციული ფილტვის დაავადება, როცა გუნკერდის ასეთი მობილიზებით, ანუ სტაბილურობით და მისი გაშლის შემცირებით, ჩვენ მოვახდენთ ჩასუნთქვის საეცოცხლო ტევადობის შემცირებას და შეიძლება რისკი შექმნათ ნახშირორჟანგის მომატების, ანუ ჰიპერკაპნიის. ეს არის ის პოზიციები, რომელიც ჩვენ ზემოთ აღვნიშნეთ. პირველი პოზიცია მუცელზე წოლისა თლადესტი ჰორიზონტალური არ არის, ფაქტიურად პაციენტი უნდა იყოს დაახლოებით 15 გრადუსიდან 30 გრადუსამდე დაახრის სიმაღლეზე და თითო ამ პოზიციაში პაციენტი უნდა გაჩერდეს დაახლოებით 30 წუთიდან 2 საათამდე. მხოლოდ ეს მანევრი შეიძლება დაგვეხმაროს ჩვენ ძალიან, რომ გადავთოთ პაციენტის ინტუბაციის ალბათობა და ამით შევამციროთ ის გართულებები, რომელზეც შემდეგ ქვემოთ ვილაპარაკებთ. ერთი ძლიერი და მნიშვნელოვანი მომენტი ეს არის ფილტვის მამოძრავებელი წნევა.
აბოდის მოგიხდით, აქ საკმაოდ დიდი ეს დახუნძლული სლაიდია, მაგრამ აქ მოცემული ინფორმაციას საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს და ვესტები ნაბიჯ-ნაბიჯ გავიაროთ ეს. ანუ ფილტვის ასე ვთქვათ, დაჭიმულობა განპირობებულია ერთი ფაქტორით, ანუ რა ძალა მიეყენება ფილტვს იმისთვის, რომ გაიშალოს. თუ ფილტვის მოცულობებს დროებით დავიწყებთ და ზამბარას შევხედავთ, ეს არის ზამბარის საწყისი მდგომარეობა და ეს არის ზამბარის გასვლელი მდგომარეობა. ანუ დელტა L წარმოადგენს იმ ცვლილებას, რომ ზამბარამ განიცადა. ფიზიკაში და ზოგადად ინჟინერიაში აი ცვლილების შეფარდება საწყის მდგომარეობასთან გვაძლევს დაძაბულობის კოეფიციენტს, ანუ იმას, რასაც ქვია დაძაბვა. ეს რო ჩვენ გადმოვითამაშოთ ფილტვზე, მოცემულ შემთხვევაში ის გაჭიმული ნაწილი რაც ზამბარას ჰქონდა არის ფილტვის სასიცოცხლო მოცულობა, რომელსაც ჩვენ ჩავისუნთქეთ. ხოლო ნორმალური მდგომარეობა ჟამბარის გაჭიმვამდე არის ფილტვის არეზერვო მოცულობა, რომელიც თავისთავად ორი კომპონენტებისგან შედგება, რეზიდუალური მოცულობა, რომელსაც ჩვენ ვერ ამოვისუნთქავთ და მუდმივად არის ფილტვში და ექსპირაციული არეზერვო მოცულობა. ზედა ნაწილში არის ფილტვის სრული სასიცოცხლო ტევადობა და ამ შემთხვევაში ჩვენ ამაზე არ ვილაპარაკებთ. ანუ ამ მამოძრავებელ წნევას აზრი აქვს ის, რომ ის ახორციელებს სასიცოცხლო მოცულობის ჩატუმბვას ფილტვში. ანუ საიდან იწყება ეს წერტილი, რა წნევით იწყება და რა წნევით თარდება. დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ წყლის ნაკადი და აღბართი, ანუ წყლის ნაკადის საწყისი წერტილი იქნება ის წნევა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ჩასუნთქვის წნევას, ხოლო ის წნევა, რომელიც არის ნაკადის ბოლოში, იქნება ის წნევა, რომელიც პაციენტს ხვდება ფილტვში და წარმოადგენს წინაღობას. ამ ორი წნევის სხვაობა იქნება ის მამოძრავებელი წნევა, რომელიც ფაქტიურად ჰაერს ტუმბავს ფილტვში. ფილტვის შემთხვევაში ეს წნევა განისაზღვრა პლატო წნევით და პიპ წნევით. ამას დეტალურად რო ვილაპარაკოთ, პლატო წნევა არის ის წნევა, რომელიც ჩასუნთქვის შემდეგ ერთი წამის მერე ხდება მისი ფილტვში დამყარება და ეს სტატიური ციფრი არის. სასურველების 30-ს არ გასცეს. პიპს რაც შეეხება, ეს არის ის წნევა, რომელიც ალვეოლებში არსებობს, ან ბუნებრივად, მაგალითად ბრონხოობსტრუქციის დროს, როდესაც პაციენტს არ აქვს უნარი ამოსუნთქოს ჰაერი მთლიანად და ამოსუნთქვის ბოლო წნევა რჩება პოზიტიური ატმოსფერულ წნევასთან შედარებით, ან ეს პიპი გამოწვეულია ხელოვნურად, ანუ ჩვენს მიერ, როდესაც ჩვენ ჩასუნთქვის ბოლოს სპეციფიურად ვაღნებთ პიპის ზომას, რათა ამით ხელით შევუშალოთ ამოსუნთქვის ბოლოს ალვეოლების ჩაფუშვას. ამ ორი სხვაობა გვაძლევს იმ მამოძრავებელ წნევას, რასაც სხვანაირად driving pressure ქვია ინგლისურად. ეს წნევა სხვანაირად რაც რო შევხედოთ სხვა კუთხიდან ორი წნევისგან შედგება. ერთი წნევა, რომელიც შლის ფილტვს და მეორე წნევა, რომელიც შლის გუნკერდის კედელს დიაფრაგმასთან ერთად. ანუ აქ ორი ძალისხმევაზე ნაწილდება ჩატუმბული ჰაერის წნევა. სხვანაირად შეგვიძლია ამას შევხედოთ მამოძრავებელ წნევას და თუ განვიხილავთ, რომ ფილტვს აქვს გაშლადობის უნარი, ეს ფორმულა, როდესაც ფილტვის მოცულობა, ჩასუნთქვის მოცულობა, როდესაც იყოფა წნევაზე, გვაძლევს ფილტვის გაშლადობის კოეფიციენტს. და ანუ ჩვენ მარტივად შეიძლება გადავიყვანოთ გაშლადობის უნარი ფილტვისა, იმაზე თუ რამდენი აქვს მას სარეზერვო მოცულობა ფილტვისა. ანუ სარეზერვო მოცულობა ფილტვისა განსაზღვრავს მის გაშლადობას და თუ ჩვენ ჩასუნთქვის მოცულობას გავყოფთ ამ მოცულობაზე, სარეზერვო მოცულობაზე, მივიღებთ დაახლოებით პროპორციულ დამოკიდებულებას წნევის ცვლილებასთან. ეხლა რატო აქვს ამას მნიშვნელობა? მნიშვნელობა აქვს ბევრი მიზეზის გამო და ასევე მნიშვნელობა აქვს იმის გამო, რომ ეს მამოძრავებელი წნევა თუ გასცდა 15-ს ხდება რისკი იმისა, რომ არის ფილტვის გადაჭიმვა და მისი ან ვოლიმოტრაუმის განვითარება. ეს როგორც პათოფიზიოლოგიაში განვიხილეთ, მიზეზი იყო ზუსტად იმისა, რომ ხდებოდა ალვეოლის კედლის და ენდოთელიუმის დაზიანების შესაბამისად მერიანთების ჩამოყალიბების. სასურველია, რომ ეს წნევა არ იყოს 15-ზე მეტი. ოღონდ დათქმა აქ ის არის, რომ ყველა პაციენტი ერთნაირი არ არის და ყველასთვის 15 არ არის. კერძო თუ პაციენტი არის წონაში მომატებული, თუ პაციენტს აქვს მუცლის ღრუშშიგნით მომატებული წნევა, თუ მას აქვს პლევრაში ან პნევმოთორაქსია, ან სითხის დაგროვება, მხოლოდ ეს მამოძრავებელი წნევა, რომელსაც ჩვენ ვენტილატორის ხარიდან ვაყენებთ, არაფერს არ გვეუბნება რა ხდება რეალურად ფილტვში, იმიტომ რომ იქ რა ხდება რეალურად ჩვენ მაგას ვერ ვზომავთ. არის ამის მეთოდი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს არის ეზოფაგიალური მანომეტრია, როდესაც ხდება მანომეტრის ჩაღვანა საღლაპაო მილში და საღლაპაო მილში ფაქტიურად ახალ პლევრის იქვე მიმდებარეა, ითვლება რომ ერთდაიგივე წნევა აქვს. და ჩვენ გვაქვს საშუალება უკვე რეალურად განსაზღვროთ წნევის განსხვავება ჩასუნთქვასა
და პლევრალურ ღრუის შორის. ნუ სამწუხაროდ ჩვენ ეს მეთოდოლოგია არ გაგვაჩნია და საბოლოო ჯამში მაინც მამოძრავებელი წნევის იმედზე უნდა დავრჩეთ. ერთს კი გთხოვთ რომ გაითვალისწინეთ რომ თუ პაციენტს აქვს ზუსტად ის ზემოთ აღნიშნული თვისებები, კერძოდ მას თეორიულად შეიძლება ქონდეს პლევრის ღრუში მომატებული წნევის რისკი, გამომდინარე იქიდან რომ აქვს პნევმოთორაქსი ან სითხე, ან იმის გამო რომ გულმკერდი არის მძიმე, პაციენტის სიმსუქნიდან გამომდინარე, ან იმის გამო რომ უბრალოდ რიგიდული არის, ან მესამე ფაქტორად განვიხილავთ რომ პაციენტი არის საკმაოდ მსუქანი, ან აქვს ნაზლავის გაუვალობა და დიაფრაგმის სამოძრავო უკვე აღარაფერი არ რჩება და ეს წნევა გადაეცემა პლევრალურ ღრუს, ამ პაციენტებში პიპის რიცხვები და მამოძრავებელი წნევა ჩვენ შეიძლება ავწიოთ ისე რომ არ დავაზიანოთ ფილტვი. ზუსტად იქიდან გამომდინარე რაც ზემოთ აღნიშნეთ რომ ეს წნევა თანაბრად ნაწილდება როგორც ფილტვზე, ისევე გულმკერდზე. შესაბამისად წნევის მომატებისას წნევებს შორის სხვაობა იქნება ეს ჩასუთქვის წნევასა და პლევრალურ წნევას შორის იმდენი თვე მოიმატებს, რამდენითაც მოიმატა წინაღობა გამოწვეული გულმკერდის პლევრის შიგნით არსებული წნევის ან მოსვლისგოს წნევას შორის. ჩასუთქვის ძალისხმევა, როგორც არაერთხელ აღვნიშნეთ ზემოთ და ახლაც გავაგრძელებთ ამ ლაპარაკს, ჩასუთქვის ძალისხმევას აქვს მნიშვნელობა როგორც პათოფიზიოლოგიის განვითარებისთვის და ჩვენ დღესდღეობით გვაქვს საშუალება ჩასუთქვის ძალისხმევაზე გავლენა მოვახდინოთ. კერძოდ, ჩვენ აპარატებზე, რომელიც ქსელში გაგვაჩნია, უმეტესობას უკვე აქვს ეს მონაცემი P01, რაც ნიშნავს ჩასუთქვის ფაზაში, როდესაც პაციენტი იწყებს ჩასუთქვას, 100 მილიწამის ბოლოს ჩასუთქვის წნევის განსაზღვრისა. რაც უფრო მეტ ძალისხმევას აინტერესებს პაციენტი, შესაბამისად ეს წნევაც მეტი იქნება. ნორმის პრაგლებში სასურველია, რომ ეს წნევა იყოს არაინტუბირებულ პაციენტზე, როდესაც ის სუნთქავს 0.5-დან 1.5-მდე, ხოლო ინტუბირებულ პაციენტებში 3.5-ზე ნაკლები, ანუ უფრო იქით არ უნდა იყოს 4.5, არ უნდა იყოს მინუსების ფარგლებში. ვისთვის სჭირდება ეს ციფრი? კიდევ ერთხელ, თუ პაციენტი მოხვდა ვენტილატორზე, ეს ავტომატურად არ გამორიცხავს და არც იმის თავდებას გვაძლევს, რომ პაციენტის ფილტვის დაზიანება არ გაძლიერდება. იქიდან გამომდინარე, რომ პაციენტი კვლავ შეიძლება აძლიერებდეს, აგრძელებდეს ჩასუთქვის ძალისხმევას, აგენერირებდეს საკმაოდ დიდ ნეგატიურ წნევას და ირწყვეტდეს ფილტვის გადაწევას. ზუსტად ეს P01 ჩვენ ვენტილატორებზე საშუალებას მოგცემს განსაზღვროთ, თუ კი აქვს ამას ადგილი, ან არა. თუ ჩასუნთქვის შემთხვევაში, თუ P01 3.5-ზე მეტი არის, მაშინ ჩასუნთქვის ძალისხმევას აქვს მომატებული მასშტაბი. ერთი მხრივ როდესაც ინფორმაციას მოგცემს პაციენტის მდგომარეობაზე და ჩვენ ვიცით რომ მისი სუნთქვის ცენტრი საკმაოდ გაძლიერებული არის პაციენტის შემთხვევაში და ამის თერაპიაზე ქვემოთ ვილაპარაკეთ, მაგრამ მეორე მხრივად ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს მექანიზმი იმისთვის, რომ მივხვდეთ, ხომ არ არის შემთხვევით ისეთი რამე, რომ პაციენტი არ იღებს საკმაო რაოდენობით ჰაერს. თუ ხედავთ, რომ ვენტილატორზე რომ P01 3.5-ზე მეტი არის, ანუ გაძლიერებულ სუნთქვას აქვს ადგილი, მაგრამ ამოსუნთქული მოცულობა არის საკმაოდ მაღალი, ვთქვათ 600-700-800 მილიგრამი, მაშინ ცხადია ხვდებით, რომ ადგილი აქვს იმას, რომ ზეგაღიზიანებულია სუნთქვის ცენტრი. ან გამოსავალი გვექნება ორი. სედაცია, მიორელაქსაცია, ან უფრო ისეთი დახვეწილი მეთოდოლოგია, რომელიც ქვემოთ ველაპარაკეთ და ნიშნავს საჰაერო გზების გახსნით ვენტილაციას, ანუ B-level ვენტილაციას. ობიექტურს რაც შეეხება, ობიექტურ მიზეზზე, რომელიც ზემოთ აღნიშნეთ, შეიძლება იყოს ის, რომ პაციენტის ჩასუნთქვის ციკლი შეიძლება იყოს მოკლე, ჰაერის ნაკადს არ ვაძლევთ საკმაო რაოდენობით და უბრალოდ პაციენტი თხოვს ჰაერს. დამახასიათებელი ნიშანი ვენტილატორის გრაფზე, ამ დროს როცა ვაკეთებ, აი აქ არის პირველი ნორმალური ჩასუნთქვა, მეორე დაიწყო მანქანამ ჩასუნთქვა და პაციენტმა დააკლა თავისით ჩასუნთქვით და დააგდო წნევა. ამას მოყვა ის, რომ შემდეგ წნევა მოიმატა, იმიტომ რომ მანქანა გააგზავნა ჩასუნთქვა, პაციენტის უკვე გადავსებულ ფილს დაამატა დამატებითი წნევა იმისთვის, რომ მიცემული სასუნთქვი მოცულობა დაემატებინა და შესაბამისად მეორე პიკმა მოგცა ადგილი. ეს რაც შეეხება ჰიპერვენტილაციის განსაზღვრისათვის. თუ P01 3.5-ზე ნაკლებია, მაშინ უბრალოდ ადგილი გვაქვს ჩასუნთქვის ძალისხმევის შემცირებასთან. ეს მეთოდი ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ რევერსიული ტრიგერინგის დადგენისათვის და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ექსტუბაციის ფაზაზე, როცა მივიდოთ, ნახოთ, რამდენად აქვს პაციენტს უნარი დააგენერიროს და გამოიყენოს თავისი სასუნთქი კულტები. ისე რომ ეს ექსტუბაციის ფაზაში და ვინიშიც გამოგვადგება.
რაც შეეხება რევერსიულ ტრიგერინგს, ეს არის აღწერილი ფენომენი, როდესაც პარალიზებულ ან გათიშულ პაციენტს ჩასუნთქვის დროს რეფლექსურად იძლევა მეორე ტალღას, ანუ ესე ეკოტალღა უვითარდება მეორადი ჩასუნთქვის. გამოსავალი გვაქვს პაციენტი გამოვიღვაგვიძოთ, სხვანაირად ჩვენ ამ რეფლექსს ვერ დავტკბუნავთ და შევამციროთ ჩასუნთქვის ციკლი, ისე რომ პაციენტმა თავად დაიწყოს სუნთქვა და დაახშოს ამ მანკიერი რეფლექსის წრედი. და ბოლოს გადავედით უკვე ჩვენ იმ ალგორითმზე და განვითარების ნაბიჯებზე, რომელთაც ჩვენ უნდა დავიწყოთ პაციენტის შეფასება და მკურნალობა, რესპირაციული მკურნალობა COVID-ის შემთხვევაში. პირველ ნაგიზზე ჩვენ საზღვართ ოქსიგენაციას და მე აქვეცადეთ თქოს დაგველავგებინა ჩვენ შესაძლებლობებით როგორ განსაზღვროთ რომელ სტადიას მიეკუთვნება პაციენტი COVID-ის მოცემულ შემთხვევაში. იქნება ეს მსუბუქი, როცა ნაზალურ კანულაზე 6 ლიტრის ჟანგბადის მიწოდებისას ჩვენ ვახერხებთ იმას, რომელიც დაახლოებით 40%-ს მიეკუთვნება ჩასუნთქული ჟანგბადისა, და პაციენტის სატურაცია 90-ის ზემოთ არის. ხო არ არის პაციენტის საშუალო ჯგუფის, როდესაც ჩვენ უკვე გაცილებით მეტი ჟანგბადი გვჭირდება, რომ 12-ის ფარგლებში, რაც შეესაბამა დაახლოებით ჩასუნთქული ჟანგბადის 40-60%-ს, ან თუ არის მძიმე, როდესაც ჩვენ რეზერვუარიანი ნიღაბი დაგვჭირდება 15 ლიტრი წუთის ნაკადი და ამ შემთხვევაში დაახლოებით 60-ზე ზემოთ პროცენტზე მეტს ვაძლევთ პაციენტს ჩასუნთქული ჟანგბადის კონცენტრაციისა. სამიზნე სატურაცია COVID-ის პაციენტებში ამჟამად აღწერილი არის არა უმეტესი 94%-ისა. ანუ პაციენტი თუ არის 90 და 94%-ში, ეს საკმაოდ მისაღები ციფრი არის. შემდეგ მესამე ნაბიჯი ასე თქვა, ჩვენ ვახდენთ გავსაზღვროთ თეორიულად მივხვდეთ რა შუნტის ფრაქციასთან შეიძლება გქონდეს. ანუ დაახლოებით რა რაოდენობით სისხლის შეიძლება გავიდეს ფილტვში ისე რომ არ მოხდეს მისი ჟანგბადით გაჯერება. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება რამდენიმე მეთოდი გამოვიყენოთ, მაგალითად 15 ლიტრი ნაკადიანი სასუნთქი რეზერვუარიანი ნიღაბის მიწოდებისას და საშუალოდ რო თქვათ აქ ჩვენ 70%-იანი ჟანგბადის კონცენტრაციას ვაღწევთ. მარტივად მესამე მეთოდი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ გრაფა და ნახოთ აქ 70%-ზე რამდენი არის P2 ჟანგბადის დაჭიმულობა არტერიაში. ამით ვიხდეთ რა პროცენტის შუნზე გვაქვს ლაპარაკი. ეს ერთი მეთოდია. მეორე მარტივად შეგვიძლია ვთქვათ P2-ის შეფარდება ჩასუნთქული ჟანგბადის კონცენტრაციიდან PF ფრაქცია, რომელსაც ხმარობთ ჩვენ ERDS-ის სიმძიმის დასადგენად. თუ ის 200%-ზე ნაკლებია, უკაცრავად 200-ზე ნაკლებია, შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ აქ შუნტის ფრაქცია 20-ზე მეტი არის. თუ 200-ზე მეტი არის, შუნტის ფრაქცია არის 20-ზე ნაკლები. და მესამე მეთოდი აქ ნომერი 2-ად არის გამოყენებული, თუ ჩვენ 15 ლიტრიანი ჟანგბადის რეზერვუარის მიღენებისას გაუჯობესებას ვერ ვხედავთ, შუნტის ფრაქცია არის 30%. ხერ რა მნიშვნელობა აქვს ამას? ამას აქვს პროგნოზული მნიშვნელობა პაციენტისთვის. რაც უფრო მეტია შუნტის ფრაქცია, დიდი ალბათობით პაციენტის სამწუხაროდ დაამთავროს ვენტილატორზე და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს გავამჯობესოთ. იქნება ეს როტაციული და პრონაციული მანევრით თუ არაინვაზიური ვენტილაციის დახმარებით. მეოთხე ნაბიჯი. შევაფასოთ პაციენტის სუნთქვის ძალისხმევა. რამე განსაკუთრებული მეთოდი ამისა გარდა იმისა, რომ დავაკვირდეთ პაციენტს და გამოვიყენოთ მისი კლინიკური გასინჯა ჩვენ არ აგვაქვს. უნდა დავაკვირდეთ პაციენტის კისერს, ლაუცის ზედა კუნთების უბნებს, ნექტაშორის უბნებს, მუცლის კუნთებს და დავინახოთ, იყენებს თუ არა პაციენტი დამატებით სასუნთქ კუნთებს ჩასუნთქვის გასაძლიერებლად. ან იყენებს თუ არა სწორ მუცლის კუნთებს ამოსუნთქვის გასაძლიერებლად. და ავითარებს აბდომინალურ პარადოქსს. თუ ამას ადგილი არ აქვს, მაშინ პაციენტის სატურაცია იმყოფება 90-დან 94%-ში. ის არ იყენებს სასუნთქ კუნთებს, ანუ არ ვითარებს გამოხატულს ჩასუნთქვის ძალისხმევას. მაშინ ჩვენ პაციენტს ვათავსებთ ჟანგბადზე, ისე რომ კომფორტული იყოს და მისი სატურაცია იყოს 90-დან 94%-მდე და ვაკვირდებით მის მდგომარეობას ვაფასებთ ყოველ 15 წუთში ერთხელ. ვაკვირდებით მის ჟანგბადის კონცენტრაციას, ვაკვირდებით სასუნთქ კუნთების ჩართულობას და რა თქმა უნდა გონებრივ სტატუსს. ციფრებიდან გამომდინარე, როგორც ჩვენ დასავლელი მეგობრები გვეუბნებიან, პაციენტებს შეიძლება ჰქონდეს საკმაოდ გამოხატული ჰიპოქსია, მაგრამ თავს კომფორტულად გრძნობდნენ. და კიდევ ერთხელ ეს გვიჩვენებს ზუსტად იმ შუნტის ფრაქციის და სუბიექტური შეგრძნობის გაყოფაზე მოცემულ პაციენტებში. ანუ მათ საკმაოდ გამოხატული
ჰიპოქსია აქვთ, მაგრამ ამას როგორც ესეთად ვერ აღიქვამენ, მაგალითად როგორც გულის უგმარისობის შემთხვევაში. ერთი დიდი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მათ ფილტვი L ტიპის შემთხვევაში საკმაოდ მსუბუქი აქვთ, ის შეშუპებული არ არის. ამ ფილტვის მოძრაობა მათ არ უჭირთ, ანუ მექანორეცეპტორების გაღიზიანება ფილტვის ქსოვილში, რომელმაც მოგზაურს უნდა უთხრას, რომ სასუქი კუთები გაძლიერებულად მუშაობენ, არ მიდის. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც მას ჰიპოქსია აქვს, იმიტომაა, რომ აქვს გაფართოებული სიზარღვები. დაახლოებით იგივე სურათი არის, რაც ხდება დაბალი ჟანგბადის შემცველობის ატმოსფერულ ჰაერში, მაგალითად თაში ყოფნისას და ამიტომაც იყო, რომ ამ დაავადების განვითარების პირველ თვეებში უკვე ლაპარაკობდნენ კლინიკური სურათის მიმდინარეობაზე, ისევე როგორც მთის დაავადების შემთხვევაში. თუმცა როგორც პათოფიზიოლოგიაში აღწერეთ ჩვენ და ვთქვით, კლათ ეს ერთ-ერთში არ მიდის და განსხვავებული ფიზიოლოგიაა. მოკლედ, თუ ამ ეტაპს გავშვით და პაციენტის მდგომარეობა უარესდება, იძულებულები ხვდებით გადავიდეთ ხელოვნურ ვენტილაციაზე და ზუსტად ამაზე არის ეს სლაიდი მითითებული. ვენტილაციის ძირითადი პროტოკოლი მოცემულია ლუჩიანო გატინიონის მიერ და პარამეტრებზე ვილაპარაკებ ჩვენ აქ. ძირითადი სამიზნე ამ შემთხვევაში არის არამაღალი პიპის გამოყენება. იმ საფეხურებს რომ გავყვეთ, რომელზეც ჩვენ აქამდე ვილაპარაკეთ, მეხუთე საფეხურად, როდესაც პაციენტი უკვე ვეღარ ახერხებს საკუთარი რესპირაციით ოქსიგენაციის პარამეტრების დაჭერას და ჩვენ გვეშინია, რომ ის შეიძლება თვითდაზიანების რეჟიმში გადავიდეს, ვიწყებთ შემდეგი ნაბიჯების გატარებას. მეხუთე ნაბიჯზე ჩვენ უკვე ვახდენთ არაინვაზიური ვენტილაციის გამოყენებას, როგორც ზემოთ ვილაპარაკეთ. სამიზნე მოცემულ შემთხვევაში არის სატურაცია 90-დან 94%-მდე. და საშუალებები, რომლებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ, არის არაინვაზიული ვენტილაცია, იქნება ეს CPAP-ი ან BiPAP-ი. CPAP-ის შემთხვევაში სამიზნე წნევა არ უნდა აღემატებოდეს 12 და BiPAP-ის შემთხვევაში მამოძრავებელი წნევა, რომელიც ამ შემთხვევაში ითვლება ჩასუნთქული წნევასა და ექსპირაციულ წნევას შორის სხვაობებით, ასევე არ უნდა აღემატებოდეს 12-ს. დამატებითი საშუალება, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, არის კომბინაცია არაინვაზიური ვენტილიაციისა და პრონაციის, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ ზემოთ. რაც შეეხება ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციას, ვენტილაცია მოცემულ შემთხვევაში ხდება, რა თქმა უნდა, სწრაფი ინდუქციით, ვცდილობთ, რომ პაციენტი მოვახდინოთ პაციენტის პარალიზება და მინიმუმამდე დავიყვანოთ აეროზოლირებული ჰაერის ამოსუნთქვა და ექიმების ექსპოზიცია ამ ვირუსით მდიდარი ჰაერის ნაკადთან. მას შემდეგ რაც ვენტილაცია, მას შემდეგ რაც ინტუბაცია წარმატებით დასრულდება, შემდეგ ვარჩევთ უკვე რეჟიმს და გატინონია გვიჩეს გამოვიყენოთ მოდიფიცირებული ვერსია ფილტვის დაბალი მოცულობის დაცვითი ვენტილაციისა. კერძოდ, იმის მაგალითად რომ გამოვიყენოთ 6 მილილიტრი კილოგრამზე, გადათვლილი იდეალურ წონაზე ვენტილაცია, ამ შემთხვევაში ჩვენ ხმარობთ 8 მილილიტრი კილოგრამზე გადათვლილ წონას. პიპი ამ შემთხვევაში საწყისი არის 8 ერთეული წყლის სვეტის, სუნთქვის სიხშირეს ვაყენებთ ისე რომ ენდოტრახეალური ნახშირორჟანგის კონცენტრაცია არ აღემატებოდეს 45-დან 40 და ჩასუნთქული ჰაერისში ჟანგბადის კონცენტრაციას ვაყენებთ ისე რომ სამიზნე პარამეტრებს მიუსადოგოთ, რომელზეც ახლა ზუსტად ვილაპარაკებთ ქვემოთ. ანუ სამიზნე არტერიული ჟანგბადის კონცენტრაცია აქ ჩვენ გვაქვს სატურაციით 90-დან 94%-მდე, ხოლო არტერიული წნევაში, გაცავთ არტერიაში ჟანგბადის წნევა სასურველია იყოს 60 მმ ვერცხლის წნევაზე მეტი. PC2 45-ზე ნაკლები მისაღებია, თუმცა უნდა მოვირიდოთ მნიშვნელოვან ალკალოს, pH-ის 7.3. მას შემდეგ რა ვენტილაცია დაიწყება, უკვე ჩვენ ვახდენთ სამიზნე წნევების კონტროლს, კერძოდ ჩასუნთქვის ბოლოს 1 წამის შემდეგ საზღვრად პლატო წნევას, რომელიც სასურველი ამ შემთხვევაში იყოს 28 სანტიმეტრზე ნაკლები
და P01, რომელზეც ჩვენ ზემოთ ვილაპარაკეთ, სასურველია იყოს 3.5 სანტიმეტრზე ნაკლები. თუ არა, მაშინ უნდა გამოვიყენოთ ან მოცულობის აწევა, ან სედაცია, ან ორივე ერთად. რათა დავაწყნოთ პაციენტის სასუნთქვის ცენტრი. მე-6 პუნქტად აქ მითითებულია საღლაბავის ეზოფაგიალური წნევის გაზომვა, რაც იდეალურ შემთხვევაში კარგი იქნებოდა რომ ქონოდა და ამ შემთხვევაში ციფრი იქნებოდა ასევე 15 და სასურველია რომ ტრანსპულმონარული წნევა მოცემულ შემთხვევაში 15-ს არ გაცდენოდა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენ არ აგვაქვს და აქ უბრალოდ აკადემიური ინფორმაციისთვისაა მხოლოდ მოწოდებული. მე-7 პუნქტად ცხადია სედირება, რაც ზემოთ აღვნიშნეთ, უნდა მოვახდინოთ პაციენტის ანალგეზია, სედირება, ისე რომ მინიმუმამდე მივიყვანოთ ასინქრონია. თუ მიუხედავად ამისა პაციენტი მაინც აძლიერებს, გაძლიერებით გამოხატავს ჩასუნთქვის ძალისხმევას და გამოხატულია ასინქრონია, მაშინ იძულებულები ვიქნებით მოვახდინოთ პაციენტის პარალიზება და ამაზე შემდეგ ლექციაში ვილაპარაკებთ. მოცემულ სლაიდზე მარჯვენა მხარეს მოცემული არის გრენოვის მკურნალობის პროტოკოლი, რომელზეც ჩვენ შემდეგ ვილაპარაკეთ და ის ძირითადად გამოყენებული იქნება როგორც ფიზიოლოგიური მაგალითი, თუ როგორ შეიძლება ჩვენ შევამციროთ სასუნთქვის ცენტრის აგზნებადობა. ამ შემთხვევაში ეს მხოლოდ ამიზნითაა და ქვემოთ ვილაპარაკებთ. ძირითადად ჩვენ უნდა გავყვეთ მაინც გატინონის მიერ მოცემულ პროტოკოლს. რომ დავუბრუნდეთ ამ სლაიდს, თუ კი მოცემულმა ღონისძიებებმა შედეგი არ გამოიღო, ან გამოიღო, ჩვენ გვჭირდება კვლავ რამდენიმე პარამეტრი, რომელიც უნდა ვაკონტროლოთ პაციენტის კლინიკური მიმდინარეობის დროს. რა პარამეტრებია ეს, რომელზეც უნდა მივაქციოთ ყურადღება პაციენტის კლინიკური სურათის მიმდინარეობისას. კერძოდ, პირველი და მნიშვნელოვანი პარამეტრი აქ არის ფილტვის მიმართველი წნევა, ანუ driving pressure, რომელიც ჩვენ ზემოთ განვიხილეთ, განსხვავება ფილტვის პლატო და პიპ წნევას შორის და სასურველია რომ ეს წნევა არ აღემატებოდეს 15-ს, რადგან 15-ის ზემოთ კვლევებმა აჩვენა, რომ ფილტვის ვოლიუმოტრაუმის რისკი საკმაოდ იზრდება. თუ ჩვენ ვაღწევთ ამას, მაშინ ვენტილატორის მონაცემებს აძლევთ, ტოვებთ იგივე რეჟიმს, იგივე სასუნთქმოცულობას. იმ შემთხვევაში თუ ეს არ მოხერხდა და წნევა მაღალი არის, მაშინ ჩამოვდივართ და ფაქტიურად ვიწყებთ პაციენტის ვენტილირებას ფილტვის დამზოგველი ვენტილაციის პროტოკოლით, რომელიც გულისხმობს დაბალი მოცულობების გამოყენებას. კერძოდ ამ შემთხვევაში ჩავდივართ 6 მლ კილოგრამამდე, რაც საშუალოდ მისაღები სასუნთქი ტევადობა არის ARDS-ის ნეტით მოცემულ პროტოკოლში. კვლავ შევაფასებთ პაციენტს და ვაკვირდებით, მიაღწია კი მან სატურაციის 90%-ს, როდესაც ჩასუნთქულ ჰაერში ჟანგბადის შემცველობა 70%-ია, ან მეტი. თუ კი, ტოვებთ იგივე პარამეტრებს, თუ არა, შემდეგ რჩება ჩვენ არსენალში კიდევ ერთი საშუალება, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს არის მიორელაქსაცია. მიორელაქსაციით ჩვენ ვახცევთ იმ ფენომენს, რომ ვახდენთ გულმკერდის კუნთების და ასევე დიაფრაგმის რელაქსაციას და ასევე მუცლის კუნთების რელაქსაციას. ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ გულმკერდის და მუცლის სტრუქტურაში მოვახდინოთ კუნთების მოდუნება და შესაბამისად გავზარდოთ გულმკერდის გაშლადობა ამ მანევრით. შემდეგ ეტაპზე გადავდივართ პიპის აწევით, ანუ 2 სანტიმეტრი ვწერთ ნაბიჯებით მაქსიმუმ 15 სანტიმეტრამდე წყლის სვეტისა და კიდევ ერთხელ 15 სანტიმეტრის დათქმა გამოდის იმ დისკუსიიდან, რომელიც ზემოთ განვიხილეთ და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვინდა ფილტვის ჯანმრთელი ქსოვილების გადაჭიმვით გამოვიწვიოთ იქ მისული სისხლის გადმოწყორცნა გაფართოებული სილძარღვების მქონე ფილტვის დაზიანებულ უბანში, რომელსაც იწვევს კოვიდის ვირუსი. კიდევ ერთ ეტაპზე ვახორციელებთ შეფასებას, ანუ კვლავ უყურებთ, მივახციეთ თუ არა ჩვენ 90%-იან სატურაციას ჩასუნთქული ჰაერში 70%-იან ჟანგბადის შემცველობის ფონზე, თუ კი ტოვებთ იგივე პარამეტრებს, თუ არა, აქ ხდება უკვე ფილტვის გაშლადობის ან კომპლაიენსის შემოწმება. თუ გაშლადობა არის 40-ზე მეტი, ესე იგი ჩვენ დიდი ალბათობით საქმე გვაქვს LT ტიპთან
დიდი ალბათობით ვიყენებთ ისეთ მანევრს, როგორც არის პრონაცია და ჩვენ ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ როგორც ფიზიოლოგიის, ისე პათოფიზიოლოგიის ლექციებში. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ გრავიტაციას ჩვენ სასარგებლოდ. ორი მიზნით, ერთი ვახდენთ გრავიტაციით ფილტვის შეკუმშული უბნების გაწელვას და სუნთქვისთვის მისი ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებას, კერძოდ ხერხემლის მიმდებარე და ქვედაწილებში, რომელიც ისედაც ვიცით, რომ COVID ზიანდება ძირითადად და მეორე გრავიტაციას ასევე ვიყენებთ სისხლის მიმოქცევის გადმოსატყურძნად ფილტვის ჯანმრთელ უბნებში, ანუ წინა უბნებში. თუ ამ შედეგი გამოიღო და არტერიული ჟანგბადი მაიწია, მაშინ ვტოვებთ იგივე პარამეტრებს. თუ არა, მაშინ ჩვენ ვილაპარაკებთ ამაზე ცალკე სლაიდში რა სპეციფიკასთან გვექნება საქმე. გაშლადობის მეორე მხარეს თუ გადმოვалт და ჩვენ ხედავთ რომ ფილტვის გაშლადობა სამწუხაროდ 40-ზე ნაკლებია, მაშინ ჩვენ დიდი ალბათობით დაფიქრდებთ იმაზე რომ ფილტვი არის საკმაოდ გამკვრივებული, არ ექვემდებარება გაშლას და ალბათ საქმე გვაქვს H ტიპთან, ანუ ანთებით მიმდინარე ტიპთან, რომელიც იწვევს ფილტვის საკმაოდ დიდი მასის გამკვრივებას და შესაბამისად მისი გაშლა რთულდება. Აღჩვენებთ ჩვენ ასე ვთქვათ გადარჩენის ვენტილაციის ტიპი, როგორც არის APRV, ანუ airway pressure release ventilation, რაც ქართულად ითარგმნება საჰაერო გზების გახსნითი ვენტილაცია. ეს ვენტილაცია გულისხმობს მარტივი სიპაპის დაყენებას, როდესაც ჩასუნთქვის თუ ამოსუნთქვის დროს პაციენტს ერთნაირი წნევა ხდება ვენტილატორის წრეში, მაგრამ აირდროულად ხდება ხანმოკლე წნევის მოშვება და ჩამოყვანა ნოლამდე. ამ კომბინაციით ძირითადად ხდება იმის მიღწევა, რომ წნევა დროის შეფარდება გაცილებით ხანგრძლივია, ვიდრე სხვა ტიპის ვენტილაციების დროს. ერთი, მეორე, ამ შეფარდების გამო ფილტვის ქსოვილზე მუდმივად ხდება დადებითი წნევის ზემოქმედება და შესაბამისად მეტი დრო არის ჩაჩუტული ალვეოლების გასახსნელად და მათი ხელმისაწვდომობის გასაზრდელად ვენტილაციისათვის. ასევე სწრაფი განთავისუფლების ფაზა საშუალებას იძლევა მოვახდინოთ ნახშირორჟანგის გამოყვანა, მაგრამ ამავდროულად შევკრათ, რასაც ეძახიან, ასე ვთქვათ, ლიმფატური გული დაახლოებით ასე ვთქვათ, რომ წნევის ასე სწრაფი ჩამოვარდნის შემდეგ ხდება ინტერსტიციუმში არსებული სითხის გადატყორცნა ლიმფური სადინარებისაგან და შემდეგ ღრუ ვენაში. მე დეტალებზე ამ თავს არ შეგაწყენთ, ეს ცოტა უჩვეულო ვენტილაციის მეთოდი არის და ამაზე ერთად გამოვიყენეთ ჩვენ COVID-ის ჰოსპიტალებში, თუ კი ამაზე აუცილებლობა მივიდა. მეორე ვარიანტად ვიყენებთ ფილტვის გაშლის მცდელობას, ამასაც სხვანაირად რეკრუტმენტი ჰქვია. ერთ ეტაპზე ეს ამოიღეს კიდევაც, იდეაში იყო, რომ 40 წამის განმავლობაში უნდა მიგვეყენებინა პაციენტის ჩასუნთქვის ბოლოს 40 სანტიმეტრის სითხის სვეტის წნევა. და ამით ვახცევდით იმას, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ეს წნევა მოახდენდა ჩაჩუტული ალვეოლების გახსნას. ამათ ძალიან დიდი მნიშვნელოვანი გაუმჯობესება კლასიკურ RDS-ში არ გამოიწვია და თითქოს და გადაეწია უკანა პლანზე, მაგრამ COVID-ის შემთხვევაში კვლავ შემოვიდა, როგორც სახეცვლილების ფორმით. ამჟამად თავაზობენ გამოვიყენოთ არა 40, არამედ 15 წამის განმავლობაში, რაც ფაქტობრივად კაცებით მარტივი გასაკეთებელი არის. და ბოლო ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ აზოტის ოქსიდი, რომელიც დაგვეხმარება ფილტვის იძაღვრების ვაზოაქტიურობის დასადგენად. თუ ამ მანევრებმა შედეგი არ გამოიღო, სამწუხაროდ ბოლო საშუალება რაც რჩება, ეს არის პაციენტის გადამისაბართება სისხლის ხელოვნური ცირკულაციის მოდულზე. ამ სლაიდში ჩვენ ვაგრძელებთ იმ დისკუსიას, რომელიც ჩვენ ვახსენეთ წინა მიმოხილვის დროს, როდესაც მივედით იმ პუნქტამდე, როცა დავადგინეთ, რომ დიდი ალბათობით საქმე გვაქვს L ტიპის ფიზიოლოგიასთან და ახლა გვაინტერესებს რატომ არის რომ აქამდე ჩატარებული ღონისძიებებით პაციენტის ოქსიგენაცია არ უმჯობესდება. ანუ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, L ტიპში გაშლადობა 40 სანტიმეტრი წყლის სვეტზე მეტია, რაც მიუთითებს იმას, რომ ფილტვის ქსოვილი ნაკლებად არის დაზიანებული, თუმცა რეალობასთან, როდესაც ჩვენ ამ ინფორმაციას ვადარებთ, ვხედავთ, რომ
ჩასუნთქულ ჰაერში აუცილებელია ჟანგბადის კონცენტრაცია იყოს 60%-ზე მეტი, რომ ჩვენ მივახციოთ ჩვენთვის სასურველი ჟანგბადის სატურაცია სისხლში. ამავდროულად ვხედავთ, რომ ენდოტრახეალური მილში CO2-სა და არტერიულ სისხლში PCO2-ის კონცენტრაციის შეფერდება ერთზე ნაკლები არის. და შეიძლება ვნახოთ ასევე, რომ მარჯვენა პარკუჭის დისფუნქცია. რაზე შეიძლება მეტყველებდეს ეს? მთელი ეს გამა ინფორმაციის მიუთითებს ერთ რამეზე. შეფარდება ნახშირო ჟანგისა გვეუბნება, რომ გაზრდილი არის მკვდარი სივრცის ვენტილაცია. ანუ რაღაცა მიზეზის გამო ფილტვის ქსოვილი არ იღებს მონაწილეობას ვენტილაციაში. და მარჯვენა პარკუჭის დისფუნქცია გვეუბნება, რომ მარჯვენა პარკუჭი გაზრდილი წინააღობა ხდება დარტყმითი მოცულობის გადასროლის დროს. აქ ძირითადად ხდება ორი პრობლემა, რომელიც უნდა გამორიცხოთ. ფაქტობრივად სამი არის. ანუ ხომ არ გვაქვს ექსტრაპულმონარული პრობლემა, მაგალითად როგორც არის პნევმოთორაქსი, რომელსაც მარტივად გამორიცხავთ. ხომ არ გვაქვს დიდი რაოდენობით პლევრალური სითხეები, რომელსაც ასევე მარტივად ნახავთ. ვიზუალურად რენტგენოგრაფიაზე, როცა ესენი ორი გამოირიცხება, ჩვენ გვჭირდება ორი დიფერენციალური დიაგნოზის განხილვა. ეს არის ვაზოსპაზმი და მიკროთრომბოზი. როგორც გახსოვს პათოფიზიოლოგიის მიმოხილვიდან ვაზოსპაზმი არის ჰიპოქსიით გამოწვეული დაცვითი მექანიზმი და თუ ჩვენ ვიქნებით L ტიპში ან თუნდაც H ტიპის ვარიანტში, სადაც ჯამთელი ფილტვის დატბორვა მოხდა გაძლიერებული ძალისხმევის შედეგად, მაშინ იქ თავისთავად მოხდება დატბორილი ალვეოლების მიმდებარე კაპილარებისა და არტერიოლების ვაზოსპაზმი ჰიპოქსიის გამო. არის რამე მეთოდი, რაც ამაში დაგვეხმარება, რომ გავარკვიოთ. ცხადი არის, ეს არის აზოტის ოქსიდი, რომელსაც თუ მოვცეთ ჩვენ 40-დან 80 part per minute ქვია, ანუ ნაწილი კუბურ მეტრზე დაახლოებით ესე რომ ვთქვათ. მაშინ მოვახდენთ იმას, რომ ჩვენ დავიწყებთ სიძაღვების დილატაციას. თუ დილატაციას ადგილი ექნება, ამის ობიექტური ინფორმაცია გამოჩნდება ლაბორატორიულ მხარეს. კერძოდ, PO2 გაიზრდება 20%-ით და ენდოტრახეური CO2 PCO2-ის კონცენტრაცია გაიზრდება ზემოთკენ. თუ ეს შეფარდებები არ გაუმჯობესდა, ანუ ჟანგბადმა არ აიწია და შეფარდება ნახშირო ჟანგის ასევე არ გაუმჯობესდება, მაშინ დიდი ალბათობით საქმე გვაქვს მიკროთრომბოსთან. სამწუხაროდ ჩვენ აზოტის ოქსიდი არ გაგვაჩნია და ვაზოლაბილობის ტესტს ჩვენ ვერ ჩავატარეთ, მაგრამ ეს ძალიან საინტერესო ინფორმაციის ნაწილია, რომელიც მინდოდა გაგვიხილა მაინც აქ ზოგადი აკადემიური მიმოხილვისათვის. აქ რო დავაჯამოთ კატინონის მიერ მოწოდებული პროტოკოლი, შესაბამისად მივიღებთ აი ამ ცხრილს, სადაც ხდება ვენტილაციის მიზნის, რესპირატორული მხარდაჭერის განხილვა და განმარტება თუ რატო ხდება ამ მანევრის ჩატარება. აქ დაჯამებულად ვხედავთ ჩვენ ძირითად მომენტებს, რაც არის, რომ პაციენტი უნდა იყოს ნორმალური სითხის ბალანსში, სასურველია, რომ პაციენტი იყოს L ტიპის შემთხვევაში ათზე ნაკლები ეპიდვენტილირებადი და აქ მოცულობების საშუალებას გვაძლევს, რომ ავიდეთ ჩასუткის მოცულებაზე 7-9 მილიკილოგრამის ფარგლებში, ხოლო H ტიპის შემთხვევაში PP არ ავწევთ 15-ზე ზემოთ და აქ ფაქტობრივად ჩვენ ვახდენთ ვენტილირებას ზოგადად მიღებული ARDS-ის პროტოკოლით, როცა ჩასუткის მოცულობა 6-დან 7-მდე არის. და რაც შეეხება პაციენტის ვენტილატორიდან მოხსნისას, ამაზე ქვემოთ ვილაპარაკებთ კიდე, აუცილებელია რომ დავადასტუროთ პაციენტის სტაბილურობა და ფრთხილად მოიხსნას პაციენტი, რათა არ გადაერთოს ის თვითდაზიანების მანკიერ წრეში, რომელმაც ის ფაქტობრივად მიიყვანა ინტუბირებამდე. ისე უბრუნდებით ჩვენი მკურნალობის ცხრილს, რომ გამიხილოთ რა მომენტებზე ვილაპარაკეთ. ჩვენ რამდენადმე შევხედეთ ვაზოკონსტრიქციას, არ ვილაპარაკია ატელექტაზე და უპრიანი აქ ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს ესეთი მეთოდი, რომელსაც შეგვიძლია გავშალოთ ფილტვი დაბალი ჰიპოქსიური მდგომარეობის შემთხვევაში და გამოვიყენოთ მაღალი პიპი დაახლოებით 40 სანტიმეტრის წნევის ფარგლებში. ადრე კლასიკური ARDS-ში შემთხვევაში მითითებული იყო ამ მანევრის გამოყენება 40 წამის განმავლობაში
თუმცა ახლა გატინონი უფლებას გვაძლევს, რომ ეს გამოვიყენოთ დაახლოებით 15 წამის განმავლობაში და დავაკვირდეთ, მოხდება თუ არა ამით ფილტვის ვენტილაციის გაუმჯობესება. ალტერნატიული მეთოდი აქ ხდება EPRV ან B-level ვენტილაცია, რომელიც ზემოთ ვაღნიშნეთ. რაც შეეხება ვაზოდილატაციას და ვაზოკონსტრიქციას, რამდენად მე შევეღებ და ამაზე უფრო დეტალურად ვილაპარაკებ შემდეგ ლექციაში. ჰიპოქსიის ყველა წერტილი გავიარეთ, ჩასუტყვის ძალისხმევის აქტიურობის შემცირებისათვის ჩვენ ვიყენებთ სედაციას, ხელოვნურ სუნთქვას და ერინგ-ბრაუერის რეფლექსს ჩვენ სასარგებლოდ. შუბზე და მიკროთრომბოზე ასევე აღვნიშნეთ, რომ აქ აუცილებელი იქნება მარჯვენა პარკუჭის მონიტორინგი და განვიხილეთ ისეთი მეთოდი, როგორც იყო ენდოტრახეალური CO2-სა და CO-ის შეფარდება, როგორც ფილტვის დიფუზიური ფართობის გამსაზღვრელი მეთოდი. ჰიპერთერმიას კიდევ ერთხელ შევეხოთ და აღვნიშნოთ, რომ ამ შემთხვევაში აუცილებელი არის პაციენტი იყოს ეუთერმული, რათა ამით შევამციროთ მისი ენერგეტიკის ხარჯვა და შესაბამისად ნაკლები დატვირთვა გადავიტანოთ სუნთქვის წენზე და ნაკლები დატვირთვა გადავიტანოთ ჩასუტყვის ძალისხმევაზე. შემდეგ სლაიდში ჩვენ განვიხილავთ სუნთქვის ცენტრის დადგმვის ერთ-ერთ მეთოდზე, რომელიც წინა სლაიდში იყო მითითებული. კერძოდ, სასუნთქი ცენტრის გაღიზიანების შესამცირებლად, გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სედატივები, ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ ტკივილის გაღუჩება, ასევე მნიშვნელობა აქვს და ასევე გამოვიყენოთ არაინვაზიული ვენტილაცია. მნიშვნელობა აქვს ერთი მომენტის გათვალისწინებას, ანუ ეს სასუნთქი ცენტრი, როდესაც გაღიზიანებულია, ჩვენ გვჭირდება ფიზიოლოგიური რეფლექსური საშუალება, რომ მისი ჰიპერგაღზნება შევამციროთ. ისეთი რეფლექსი, როგორც არის ერინგ-ბრაუერის რეფლექსი და ის ემყარება ფიზიოლოგიურ ფენომენს, კერძოდ ფილტვის გადაჭიმვისას და ჩასუნთქვისას ხდება მექანორეცეპტორების გაღიზიანება და უკუ რეფლექსის წასვლა სუნთქვის ცენტრაზე, რომელიც უკვე ახდენს ჩასუნთქვის რეფლექსის გაწყვეტას. ეს ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენოთ და ზუსტად ეს ექვემდებარება არაინვაზიული ვენტილაციით კუნალობისას. გარდა იმისა, რომ მოცულობას ვაზრდით პაციენტს და ვასვენებთ მის დიაფრაგმას, ასევე ვჭიმავთ ფილტვის ქსოვილს და ვიყენებთ ზუსტად ამ თვისებას სასუნთქვის ცენტრის დასაწყნარებლად. წინა სლაიდებში როდესაც გითხარით, გროველის სქემა ნაკლებად პოპულარულია, ვიდრე გატინონის სქემა, მაგრამ ის ზუსტად აი ამ პრინციპს ეყრდნობა. გროველმა თავიდან აღწერა დაახლოებით 20-მდე შემთხვევა, როდესაც პაციენტებს საკმაოდ ჰიპოქსიურები მოდიოდნენ და ის რას ახორციელებდა იყო, რომ მათ სვავდა საკმაოდ მაღალ ჩასუნთქვის ტევადობაზე. ანუ იწყებდა ან B-level-ით, ან წნევით კონტროლებად რეჟიმზე, აძლევდა მათ ჩასუნთქვის წნევის მაქსიმალურად მისაღებ ციფრს 30-ს, პიპს ფაქტიურად აყენებდა 0-ზე, ჩასუნთქვის დროს 1.4-ზე და აძლევდა საკმაოდ დიდ მოცულობას. ამით ის აღწევდა ფაქტიურად ორ კურდღელს კლავდა. ერთი იყო ის, რომ მაღალი ჩასუნთქვის მოცულობის შედეგად ის ჭიმავდა ფილტვას და შესაბამისად იყენებდა ერინგ-ბრაუერის რეფლექსს სასუნთქვის ცენტრის დასაწყნარებლად და მეორე მხრივ ამ მაღალი მოცულობის მიცემის შედეგად პაციენტი წყნარდებოდა, რადგან ის ფიზიოლოგიურად ითხოვდა დიდ მოცულობებს და შესაბამისად სედაციის გამოყენება აღარ ჭირდებოდა. და მესამე კომპონენტიც არის აქ, კერძოდ ის, რომ ამ მაღალი მოცულობის და ჩასუნთქვის დროს პაციენტი მთლიანად ვერ ამოისუნთქავდა ამ მოცულობას და ავტოპიპის განვითარება ხდებოდა, რომელსაც ამ შემთხვევაში არ რეგულირდებოდა, მაგრამ პაციენტს საკმაოდ დიდი რაოდენობით დრო ეძლეოდა იმისთვის, რომ ამოსუნთქვის ფაზაში ეს მოცულობა დაეცალა. ამ მეთოდით ის აღწერდა იმას, რომ მაქსიმუმ შეიძლება ჩასუნთქვის მისი მოცულობა ლიტრამდეც კი ასულიყო და ის დასაშვებად თვლიდა PCO2-ის კონცენტრაციას 35-ის ქვემოთ. ეს საკმაოდ არაორთოდოქსული სქემა არის და ამ შემთხვევაში უბრალოდ ფიზიოლოგიური პრინციპის გამყარების მაგალითად მოვიტანეთ. თუ როგორ შეიძლება ჩვენ დავთრგუნოთ სუნთქვის ცენტრი მაღალი სასუნთქვით ტევადობის წნევის
და ფიზიოლოგიური რეფლექსის გამოყენებით. თუმცა ისევ გირჩევთ გამოვიყენოთ გატინონის მიერ მოწოდებული ვენტილაციის სქემა. თუ პაციენტის მდგომარეობა ღრმავდება, ის გადადის ღრმა H ტიპში, მაშინ უკვე ყველა თავდება იმაზე, რომ პაციენტი უკვე არის კლასიკური ARDS-ის ჯგუფში და მისი კურნალობა ხდება ARDS ნეტით მოწოდებული პროტოკოლით, ერთი დათქმით, აქაც ისინი იძახიან, რომ სასურველია PP არ ავწიოთ 16-ის ზემოთ. მოცემული სქემა უკვე არის თქვენს სახელმძღვანელოში, რომელიც დევს ამ პრეზენტაციებთან ერთად და ასევე შეგიძლიათ ნახოთ თქვენ შია ფოლდერში. აქ მარტივად გაწერილი არის მოქმედებების ნაბიჯები და ამაზე არ შევჩერდები, ნაცნობი სქემა არის თქვენთვის. იგივე ალგორითმები მოგეხსენებათ, აქ არის მოცემული და სიმარტივისთვის შეგიძლიათ ამობეჭდოთ და უკვე სახელმძღვანელოდ გქონდეთ თქვენ. ძირითად მომენტებზე გათვალისწინება აქ არის პლატოს წნევა, pH-ი, რესპირაცია და რა თქმა უნდა ოქსიგენაცია, ოღონდ ერთი დათქმით, რომ პლატოზე ჩვენ არ გვაცრავთ პიპზე არ გავდივართ 15-ზე მაღლა. კიდევ ერთხელ დავიმეორებ აქ იმ მექანიზმიდან გამომდინარე, რომ H ტიპი შეიძლება იყოს როგორც ვაზოდილატაციური, ისე ვაზოსპაზმური და თუ ვაზოდილატაციური არის, უფრო მაღალი პიპით წასვლისას ჩვენ გამოუწევთ შუნთის ფრაქციის გაუარესებას, იმის გამო რომ სისხლის ჭანთელი ან შენარჩუნებული უბნებიდან წამოვა დაზიანებული უბნებისაკენ. რაც შეეხება ექსტუბაციას, დიდად ექსტუბაციის პარამეტრები არ განსხვავდება COVID-ის შემთხვევაში ჩვეულებრივად მიღებული ექსტუბაციის პარამეტრებისაგან, კიდევ ერთი დათქმით და ეს დათქმა როგორც ზემოთ აღნიშნე არის ის, რომ პაციენტი დარწმუნებით უნდა იყოს სტაბილური და უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ვაზოდილატაციური კომპონენტი მის პათოფიზიოლოგიაში უკვე ამოიწურა. ამიტომ, როდესაც ჩვენ გავდივართ პაციენტის ექსტუბაციის ფაზაში და ყველაზე პოპულარული მეთოდი, რომელიც არის CPAP 5 და pressure support 5, ანუ წნევით მხარდაჭერის 5 რეჟიმში, სასურველია თუ თქვენ გამოიყენებთ იმას, რომ ან ორივეს დაწევთ 0-მდე და უბრალოდ დააკვირდებით პაციენტის ჩასუნთქვის ძალისხმევას P01-ის საშუალებით. თუ ჩასუნთქვის ძალისხმევა კომფორტულია, პაციენტი ოქსიგენირებს და ძალისხმევა 3/5-ზე ქვემოთ არ ჩამოდის, ანუ პაციენტი უკვე მზადაა ექსტუბაციისთვის, თქვენ დარწმუნებით შეძლებთ მის ექსტუბაციას იმის შიშის აღარ გექნებათ, რომ ის თავკვლავ წავა იმ მანკიერ წრეში და გამოიწვევს თვითდაზიანებით ფილტვის შეშუპებას. თუ კი არა, მაშინ ჩვენ უნდა გადავდოთ ექსტუბაცია, კიდევ ერთხელ, სანამ არ დავწმუნდებით, რომ ეს მექანიზმი მოშლილია. მანამდე იგივე პარამეტრები გვაქვს, რაც ჩვეულებრივი ექსტუბაციის დროს, სატურაცია 90-ზე მეტი, ჟანგბადის შემცველობა სისხლის 60-ზე მეტი, სპონტანური ჩასუნთქვის მოცულობა 4 მილიკილოგრამზე მეტი, გადათვლილი იდეალურ წონაზე და ესეც ჩვენ შეგვიძლია მარტივად დავთვალოთ პაციენტის ექსტუბაციამდე, ყველა ვენტილატორი ჩვენ ქსელში გვაქვს ამის საშუალებას მოგცემს. სუნთქვის სიხშირე 35-ზე ნაკლები, აქვე ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ rapid shallow ინდექსი, რომელიც არის ჩასუნთქვის სიხშირე შეფარდებული ჩასუნთქვის წევადობასთან, ოღონდ ლიტრაჟში გადაყვანილი და როგორც ცნობილი 105-ზე ნაკლები უნდა იყოს. pH-ი 7-3-ზე მეტი, ანუ პაციენტი არ უნდა იყოს აციდოზული და ცხადია ის დანარჩენი საწყისი ნიშნები, როგორც არის სასუნთქი კუნთების გამოუყენებლობა, პარადოქსული სუნთქვა, დისპნეა და დიაფორეს არ უნდა ქონდეს ადგილი. ვაკეთებთ ჩვენ ამ სტავს, ვაკვირდებით პაციენტს, ნახევარი საათის განმავლობაში თუ მან ეს სთა გაიარა, მაშინ პაციენტი მზადაა ექსტუბაციისთვის და მოვახდენთ ჩვენ ამას. ექსტუბაციის შემდეგ ცხადია შეგვიძლია გამოვიყოთ არაინვაზიური მეთოდოლოგია და პაციენტს დავეხმაროთ ან CPAP-ით, ან pressure support-ით. კიდევ ერთხელ COVID-ის შემთხვევაში გთხოვთ გაითვალისწინოთ, ნუ დავაჩქარებთ და გავითვალისწინოთ კიდევ თუ არის პაციენტი წონიანი ან არა. სასურველი ექსტუბაცია მოვახდინოთ პაციენტის გაშლილ ფილტვზე და არა მაშინ, როცა ფილტვი შეკუმშული არის CPAP-ის და pressure support-ის დროს. ამიტომ ეს და პაციენტის ექსტუბაციისა ჩავატაროთ მანამდე სანამ CPAP-სა და pressure support-ს ჩვენ 5-ის ქვემოთ ჩამოვიყვანთ. და დავადასტურებთ, რომ მას ფილტვის ფიზიოლოგიური მოცულობა ნორმის ფარგლებში აქვს, აქ რენტგენი შეგვიძლია გამოვიყენოთ და ასევე დავხოთ მისი P01-ის მნიშვნელობა, რომ გამოვიწყოთ ჩასუნთქვის ძალისხმევის აქტიურობა.
საბოლოოდ თუ დავამთავროთ ეს პრეზენტაცია, ეს 10 ცნება თქვა გამოვიყენოთ მოცემულ მკურნალობაში და პაციენტის ვენტილაციური მხარდაჭერის შემთხვევაში, ანუ ადრე ამოვიცანოთ ჰიპერწვავით მიმდინარე დაავადება და ვეცადოთ თუ ადრე ჰიპერწვავე არის და ადრე მაღალშუნტიანი პაციენტია, უფრო ადრე ვიფიქროთ ინტუბაციაზე. აროინვაზიური ვენტილაცია გამოვიყენოთ იმ დათქმით, რომ პაციენტი ჰემოდინამიკურად სტაბილურია, აქვს საშუალო ჰიპოქსემია, საშუალო სუნთქვითი ძალისხმევა. ამ შემთხვევაში ხშირად ვაწარმოებთ პაციენტების შეფასება, კვლავ ნუ გადავადეთ ინტუბაციის დროს და ნუ მოვახდენთ ის, რომ პაციენტი შევიდეს თვითდაზიანების მანკიერ წრებში. არ გამოვიყენოთ მაღალი PPL შემთხვევაში, აქ მას არანაირი თერაპიული მნიშვნელობა არ აქვს. გამოვიყენოთ ეულემიური სტატუსი პაციენტის და ვეცადოთ პიპის შეფარდება სისტოლურ წნევასთან, ისეთი დავუჭიროთ, რომ პიპმა არ გამოიწვიოს პერფუზიის მოშლა. გავთვალისწინოთ დინამიკა დაავადების მიმდინარეობის და ყურადღებით ვიყოთ მე-5-მე-7 დღემდე, როცა გაუარესებას აქვს ადგილი. გამოვიყენოთ პროკალციტონენი ამ პერიოდში, რათა მოვახდინოთ გართულების განსხვავება. არის ეს ციტოკინური სტორმის პრელუდია, თუ შევდივართ ბაქტერიული პნევმონიის გართულების ფაზაში. მაქსიმალური ყურადღება ჩასუნთქვის ძალისხმევაზე, გამოვიყენოთ ტკივილგამაყუჩებლები, სედატივები და კომბინაციას, რომელსაც ჩვენ ქვემოთ ვილაპარაკებთ. და თუ ასე არ შველის და პაციენტი კვლავ აგძლევს გაძლიერებულ გულისხმევას, გამოვიყენოთ მიორელაქსაცია. და ბოლოს რაც არის, არ გამოვახდინოთ პაციენტის ექსტუბაცია, მანამ არ დავწმუნდებით, რომ პაციენტი არის სტაბილური, პაციენტს აქვს ფუნქციონალურ სარეზერვო მოცულობასთან ახლოს ფილტვის მოცულობა და პაციენტი არ აგენერირებს საკმაოდ დიდ ძალისხმევას აპარატული მხარდაჭერის მინიმალიზაციის დროს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და შემდეგი ლექცია იქნება უკვე სედაცია, ჰემოდინამიკის კონტროლი და სხვა გართულებები, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს COVID-მა.